მე ოპტიმიストურ გადაწყობილი ამ ქვეყნის ხვალდელი დღის მაინც მიუხედავად იმისა რომ ხედავ რომ ბევრი რამე ძალიან ცუდად კეთება მაგრამ ოპტიმიストურად იმიტომ ვარ განწყობილი რომ ისეთი ადამიანები არსებობენ როგორიც დღევანდელი სტუმარია და სხვა სტუმრებიც რომლებიც არ ყოფილან სულ ყველა ისეთი ადამიანია საღადაზრონებს კარგად ხედავს მოვლენებს და თუკი საქმეში წარმატებული თანასწავარია და არა ისე ამ ქვეყანაში ადამიანების განწყობა და მოთხოვნილება იქნება რომ ხვალ შევქნათ უკეთესი მომავალი ყოველთვის შევკავშენოთ უკეთესი ქვეყანა, გამდირდეთ ყველა და ვიცხოვროთ უკეთესად. ამისი გონებრივი რესურსი ჩვენთან არის. გამარჯობა, მოგესალმებით. თქვენ უყურებთ იმერის და ამერის მორიგ ეპიზოდს. ჩვენ ვართ ავეჯის მაღაზია იმერში, ერისთავის ქუჩაზე, ერისთავის 8-ში და ტრადიციულად მე ნიკა ქავთარაძე და ნოდარ ჩიმჩალაძე ვიქნებით დღევანდელი გადაცემის მასპინძლები და სტუმრად ყავს პალიტანიუსის ანალიტიკოსი, ეკონომისტი ნოდო ნოდარ სიბილაძე. დღეს როგორც წეგანაურიშნე 2-2 ერთზე ხართ მოკლედ, მაგრამ არ აღგონია რომ აზრები ძალიან მაგრამ ისა იმერლები ვართ ნამდვილად. კი ბატონო, სიბილაძე. კი ბატონო, მოკლედ დიდი მადლობა ნოდარ ჩვენთან სტუმრობისთვის. დაწუნებული ვარ, კარგი გადაცემა გამოგვივა, კარგი ეპიზოდი იქნება. დღევანდელი თქვენ კი შეგახსენებთ მეგობრებო, რომ ჩვენი ეპიზოდების პარალელურად მიმდინარეობს აუქციონი, რომლის ბმული შეგიძლიათ ნახოთ ჩვენი გადაცემის კომენტარებში და დღეს ვათამაშებთ ძალიან საინტერესო დიზაინის ნაწილს დამბაჩას. ხო დამბაჩაა ეს? დამბაჩა. კი, დამბაჩა. დამბაჩა არის, ახლოდანაც ნახავენ ამას ჩვენი მაყურებლები, რომლის ფასიც არის 150 ლარი და ჩვენ ტრადიციულად 55%-იანი ფასდაკლებით შემოვა აუქციონზე ეს დამბაჩა. 75 ლარიდან დაიწყება აუქციონი, ბიჯი არის მინიმუმ 1 ლარი, ასე რომ ივაჭრეთ, მიიღეთ აუქციონში მონაწილეობა და დაამშვენეთ თქვენი სახლის ინტერიერი ამ ძალიან საინტერესო დეტალით. ისე უბრალოდ არ ვათამაშებთ, არ ვყიდით დღეს აუქციონზე დამბაჩას, თემატურად ახლოს არის მოდელ გადაცემასთან ეს ყველაფერი. სანამ დავიწყებდეთ ჩვენს ტრადიციულ, ასე ვთქვათ, წიგნის გარჩევას, ჩვენ ჯონათან გალიბლის თავგადასავალს მიუყვებით და ტრადიციულად ვიდრე დავიწყებდეთ ამ თავის კითხვას, მომეცი შენი წარსული ან მომავალი, ასე ვქვია, ამ კონკრეტულ თავს, მანამდე ნოდარი ტრადიციულ შესავალს გააკეთებს, საინტერესოა როგორ გახსნის დღეს საუბარს. დღეს მინდა გავიხსენო წლები, რომელიც ძალიან პატარების გარდა ალბათ ყველას ახსოვს, 90-იანი წლები როგორი იყო. შენ გახსოვს ქუჩაში? არა, სამწუხაროდ. რამდენი წელი სამწუხაროდ და თუ არა გამოვიდი, არავითარი წელი. მაგრამ კარგი გაკვეთილი იქნებოდა და სამწუხაროდ მაგიტოთ. რამდენი წელი? 23. ო, შეიძლება. 98 გარდამავალ პერიოდში კი 23 წლის ანალიტიკოსი ძალიან წინ წასული საქმე არის. კი, კაცო. ნიჭიერი, აქტიური და ისეთი სტუმარია, ამიტომ დავფატიჟეს სტუმრად, რომ ძალიან აქტიური და პერსპექტიული. კი, ბატონო. და ბევრმა ადამიანმა უნდა გაიცნოს ახალი ადამიანები, ასე ვთქვა, და ჩვენი გადაცემა არ საკეთებს. მოკლედ რა არის 90-იანებში? ერთ ამაზე მინდა ყურადღება გავამხილო, 90-იანებში რა ხდებოდა. ლამის ყოლა მეორესო ამბობენ იარაღი ჰქონდა და ზოგს მეაჩნია ეს თითქოს იარაღის ლეგალიზაცია იყო 90-იან წლებში. სამწუხაროდ არანაირი საერთო ამას იარაღის ლეგალიზაციასთან არ აქვს. სინამდვილეში ეს იყო პერიოდი, როდესაც იარაღი ჰქონდა ყველას, ვისაც არ უნდა ჰქონოდა და არ ჰქონდა არავის, ვისაც უნდა ჰქონოდა. კი ბატონო. რათა თავდაცვის საშუალება ჰქონოდა. იარაღი მის ქონა საქართველოში ჩვეულებრივი ამბავი იყო მანამდე, სანამ რუსეთი შემოვიდოდა ჩვენთან. ქართველი კაცი სამუშაოდ რომ მიდიოდა ყანაში, იარაღი მიჰქონდა. ამან გადაგვარჩინა. და რომ ეს ასე არ ყოფილიყო, ახლა აღარ ვიარსებებდით საერთოდ. ამიტომ, როდესაც ჩვენ იარაღის ლეგალიზაციაზე გვაქვს ლაპარაკი, ან ამ გადაცემაში თუ ვისაუბრებთ დაკავშირებით ამ თემას თუ არა, ყოველთვის უნდა გვესმოდეს, რომ როდესაც იარაღი არის აკრძალული, როგორც ამ წიგში ანარჩენები პოლიციასთან თუ ქონდა შეხვედრა, რევოლვერი რო ქონდა და შეიძლება ვინმე დაშავდეს, რა ქონდეს.
ეგ ნიშნავს, რომ შენ იარაღის ქონას უკრძალავ ყველა პატიოსან ადამიანს. ხოლო კრიმინალს შენ იარაღის ქონას ვერა უკრძალავ იმას, ისედაც ძაგდა, ასედაც გინდა. უკრძალომა და აქვს. ხო, და პატიოსან ადამიანს თავდაცვის უფლებას იმუშავებს. ხო, ან თავდაცვის უფლებას არწმევ. ხო და თავდაცვის უფლება რჩევა. რჩევა იმ დრო იმასთან შენ შანსი არ აქვს, რა უკვე არალეგალური იარაღის აკრძალვა შეიძლება იყოს, კი ბატონო. ხო, კი ბატონო. მაგას ესე ვერ გააკონტროლებ რამდენი ისე მნიშვნელობა არა კანონი დაკრძალულია თუ არა იმას მაინცაც ისე არ არის და შენ დუიცის რომ არ აგაკი და თავდაცვის საშუალება არ აქვს პრობლემა და უშიშრად გესხმის თავს მოგლედ თავი სათაურით სახელწოდებით მომეცი შენი წარსული ან მომავალი მერია ქალაქის თავად მოედანზე მდებარეობდა ჯონათანმა იფიქრა რომ გზას შეიმოკლებ და ვიწრო ქუჩის გავლით რომელიც ავსა იყო ყუთებით და ორივე მხარეს უმრავი ქალადი ეყარა ნაბის აუჩქარა რათა თავიდან მოეშორებინა ეს უსიამოვნო გრძნობა რომელიც ნათელი და ხმაურიანი ქუჩიდან გადახვევის შემდეგ გაუჩნდა უცეთ რაცამ ყელზე ხელი მოუჭინა და გვერდში პისტოლეტი მიაბჭინა მომეცი შენი წარსული ან მომავალი ძინვარე დაშჭექა ყაჩაღმა რა გვა კანკალებულმა ჯონათანს რას გულისხმობ სათაური ძალიან საინტერესოა ამ თავის წარსული ან მომავალი არ ვიცი თქვენ როგორი ის ქონდათ ამასთან დაკავშირებით მაგრამ მე რო წავიკითხე წინას არ ვარჩევთ ხოლმე ხო საინტერესო რა არის რაი მომეცი შენი წარსული ან შენი მომავალი წარსული ამ შემთხვევაში რა ხო მაგალითად ფულის მიცემაზე იყოს ალბათ შენი რაც დაგიგროვდა მომეცი მე თუ იმ შემთხვევაში თქვენ ამას არ მოგწევს, შენი მომავალი მეკუთვნის მე, ანუ ჩაოდდა ეს. და იარაღის ლეგალიზაციაზეც რო საუბრობდით, ხო ან ამ ან წარმოვიდგინეთ ლეგალური რო ყოფილი. ამის დაცვა არის რეალურად წარსულის და მომავლის. ამის დაცვის უფლებაა რეალურად, რომ ეს კონდეს, მაგრამ როცა ამის უფლება არ გაგაჩნია და უკანონოდ ითვლება მოკლედ იარაღისტარება, ჩაოდებრივად ხდება ისე, რომ ნებისმიერ შემთხვევაში დაუცველი ხარ. კი. ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება დაგარგო როგორც წარსული, ისე მომავალი. ხო და აი წარმოვიდგინეთ, ჩვენთანაც ხო დღევანდელ რეალობასთანაც რო ეს პარალელი გავავლოთ. ხო, აკრძალულია მაგალითად ნებისმიერი ადამიანის იარაღის წარმო, ხო? ანუ ფაქტობრივად უფლება არ გვაქვს, რომ ჩვენი საკუთრება დავუწყოთ, ანუ ორმხრივი საკუთრება, ერთ მხრივ ჩვენი სხეული, ჩვენი თავი, ხოლო მეორე მხრივ ის, რაც ჩვენი შრომით, ასე თქვა და მარიფათით, რაც ის შესაძლებლობა ქონდა. რა არგუმენტები არსებობს ხოლმე? აი, ერთადერთი არგუმენტი, რაც არამხოლოდ იარაღის ლეგალიზაციის დროს, არამედ ზოგადად, აი, რაღაცა ცოტა ისეთი რამის ლეგალიზაცია. ხო, რაღაცა ახალი რო გვინდა, რომ გავაკეთოთ, ხო? აი, რაღაცა კარგი გავაკეთოთ, ხო? მუდმივი ერთი ფრაზა. კარგი რა, ხო იცი რომ ქართველები როგორი ხალხი ვართ, დავჭამთ ერთ ხალხი არ არის მზა ადამიანისთვის. ეს არის ხოლმე ასე ვთქვათ, თავარი ქუდი პასუხის. არა და რა გადაგდოთ, რომ ჩვენ ჯერ არ ვართ მზა და ის არ არის მარტო იარაღზე დემოკრატიაზე ციგიოს გვეუბნებიან, რომ სრული დემოკრატიისთვის არ ვართ თავისუფლების ეკონომიკისთვის ჯერ ჩვენ არ ვართ მზა და ეს ეს როგორ შეიძლება იყოს არგუმენტი, ხო? ეს როგორ შეიძლება იყოს არგუმენტი. აი საინტერესოა მართლა, რომ ეს არის ერთადერთი რამ, რითიც შეიძლება რომ გააბათილონ ის რაღაცა სიკეთე, რა სიკეთის გაკეთებაც გვინდა. სინამდვილეში მაგ საშიშობა რაც მართლა არის, გადასვლის მომენტში იქნება სერიოზული პრობლემები იარაღის გაუფრთხილებელ მოქმედებებში რა პრობლემებიც მართლა არის მოსალოდნელი და მართლა შესაძლებელია მაგრამ ეხლა დღესაღამოს გადაწყდა ხო დღესაღამოს ეხლა ვინმე გადაწყდა დიდან ლეგალური არ არის ეს ხო ჩაულებრივად პროცესი ანუ ადამიანებს ვასწავლით ვანათლებს ლეგალიზაცია უნდა მოხდეს იმ პასუხისგებლობის გაცნობიერებით რაც მოყვება იარაღის ქონას ისე როგორც ავტომობილის ფლობა მე შემიძლია რომ არ უშვას რომ მე ვიღაცას ზე დატაკების უფლება მაქვს რაღაც ანუ იმ იარაღს იმ ავტომობილს თუ იმ ნებისმიერ ქონებას რაც მე მაქვს მოძებს თავისი პასუხი შედა შორის პასუხი მე კიდე გავა მას ვთქვათ ვისაუბრეთ ამაზე ჩვენ მაგრამ პასუხი მაქვს რომ ძალიან ჩემი აზრით ძალიან ლოგიკური როდესაც იარაღი ხა ყოველას ხوار შეიძლება კონდეს იარაღი და ანუ ეს ყოველას ზედაც არ აქვს უფლება არსა და რა ყოველას არის რაღაცა შენ უნდა იყოს შენი ესე ვთქვათ ფსიქიკა უნდა იყოს შესაბამისი მაგრამ დღეს ვისაც აქვს ლეგალურად იარაღი, თუ დავთვლით მოძალადეების და ასე ვთქვათ, არასწორად იარაღის გამოყენების ფაქტებს, ძირითადად ლეგალურად ვისაც აქვს სახელმწიფოს გულისხმობა ამ შემთხვევაში. პოლიციელები, ანუ დღეს იგივე პრობლემა დგას, ეგრეთ თუ შეხედავ. იმიტომ რომ ის ადამიანები ალბათ არაბარებენ ფსიქოს, ისე იღებენ პოლიციაში იარაღს, თორე რომ დათმება ადამიანი და მოუნდება, რა ვიცი, ჰაერში, ისე რა ვქე, ჩვენ ბავშვობაში და დიდობაში ქორწილებში რომ სეფები რომ იყო დახრეტილი, ხო? 500 კაცი რომ იარაღი ამდა ისროლოს ადამიანმა პოლიციელმა. პოლიციელმა უნდა იცოდეს. თუ გახსოვს თვალმა რომ ისროლა კორპუსი, ხო? აი
ეგ ხო ნათელი გადასვამო, ანუ იმის მომინდა რომ იარაღის ლეგალიზება ნიშნავს სწორი ადამიანებისთვის უფლების მიცემას, ასე სწორი ან სწორია შეიძლება, მაგრამ ალბათ შესაფერის როცა მისი ფსიქიკა უნდა იყოს პატიოსანი ადამიანი. პატიოსანი და პატიოსან ადამიანს არ უნდა წაართვა თავდაცვის უფლება. და ეს დავამატებდი კიდე და გავაგავებდი. ეს ერთი საინტერესო რა არის, აი არამხოლოდ იარაღის ლეგალიზაციის პირობებში, ზოგადად ცხოვრებაში, ხო? აკრძალოს როგორც ასეთი ძალადობა სახელმწიფოს მხრიდან აკრძალოს. არ მოაქვს ხოლმე ასე თქვა შედეგი, იმიტომ რომ ნებისმიერ პირობებში ასე თქვა ჩდება შავი ბაზარი, ხო? ეხლა კრიმინალი რომელსაც იარაღი არალეგალურად, ანუ ეს ხო შავი ბაზრის ასე თქვა ნაყოფია. ეს სურათი ხო მაინც არის და ამას ბოლომდე ხო ვერ აღმოფხვრი. და მე პატიოსანი მოქალაქე რატო უნდა დავიჩაგრო, იმით რომ სახელმწიფო ვერ აღმოფხვრი, საბ რატო არ მოქონდეს უფლება რომ მეც ასე თქვა ვატარო. სახელმწიფო როდესაც რაღაცას გვიგზავნოს ძირითად შემთხვევაში გვიგზავნოს, იმიტომ რომ მარტო თვითონ უნდა რომ ამის უფლება ქონდეს. თუ დააგვირდები მონოპოლიურად, ზოგადად უნდა რომ მარტო თვითონ იყოს იმ რაღაც კარგი ასე თქვა სიკეთეების. და იდეალურ სიტუაციაში მოდი ასე გავაკეთოთ, ჯერ გვითხრან ხელისუფლებამ, ჯერ გვითხრას როგორ წაართვეს იარაღს კრიმინალებს და მერე ჩვენ ფენები ჩოვარებს. ჩვენ კრიმინალებს შეუძლებელია, ხო? თავშივე შეუძლებელია. მოდი გავაგრძელოთ, რომ ნახოთ რა ხდება ამ თავში. მოკლედ ჯონათანს ან წარსულიან მომავალი ხოლოს და რას გულისხმობ? რაღაცა ზუსტად ის თქვა, რაც მითხრა, ეგ ორი ფრაზა არის ერთმანეთის სინონიმი. წარსული ან მომავალი, ან ფული ან სული. ფული არის ჩემი წარსული, ის რაც ჩემი შრომით დავაგროვე, სული არის ის ჩემი მომავალი, რომელიც უბრალოდ იგივეს ამბობს ავტორიც. რაც გაიგე, ან ფული ან სული, გაიმეორა პაჩარმა და კიდევ უფრო ძლიერად მიაწვა პისტოლეტი ჯონათანს. მეტი ახსნა გამარტება აღარ დასჭირებია ჯიბიდან. ძიმე შრომით გამომშავებული ფული ამოიღო. სულეს მაქვს და ამ თანხის ნახევარი გადასახადებში მჭირდება. მორიდები თქვენ ჯონათანმა. და თან იმ პურის ნაჭრების დამალვა სწირდა და ბებიან რომ გამოატანა. თქო თანხის ნახევარი დამიტოვოთ. პაჩარმა გაათავისუფლა ჯონათანი. საქმეს მიღმა ძლივს ფარავდა სახეს, დაბალი ბოხი ხმით გაიცინა და ჯონათანს უთხრა: თუ ფულს მაინც სხვას აძლევ, შემთთვის უკეთესი იქნება თუ მე მომცემდა რა გადასახადების ამკლებს. რატომ იქნება ჯონათანმა და თან გოგონას ფული საღებაში გაწაფო ხელებში თანხა ჩაუდო: თუ ფულს მომცემ, ჩემი გზით წავალ და თავს დაგანებებო. რა აჩარმა და თან ქაღალდის ფული წელზე მიმაგრებულ ყავისაფულეში ჩაიტანა, შემდეგ დაზინა. გადასახადების ამკლებები კი სიცოცხლის ბოლომდე არ მოქცილდებიან და წარსულში შენინა მოღვაწარის ნაყოფს ფულს დაგცან ცლავენ, მერე კი ამას შენი მომავლის გასაკონტროლებლად გამოიყენებენ. ისინი ის აბსაც დაუნტოვებ, ისინი ერთ წელიწადში გაფლანგავენ იმას, რასაც ერთად აღებული ყველა აჩაღი მთელი სიცოცხლის მანძილზე მოიპოვებდა. გისმენ რა მოიწონა? საინტერესოა ზუსტად, რომ ეგ რაც ეგ მომენტი ზოგადად რაც მან არის აღნიშნული, ძალიან მარტივად შეგვიძლია დღევანდელ რეალობას მოვარგოთ არამხოლოდ საქართველოში, არამედ მთლიანად ასე ვთქვათ სოფლიოში, იმიტომ რომ ეხლანდელი არის ასე ვთქვათ ეკონომიკური ტენდენციები ზოგადად სოფლიოში რაც მიდის, არის სახელმწიფოს დიდი როლი. მათ შორის მაღალი გადასახადების შემდეგ, აი შვედეთია ძალიან კარგი მაგალითი. შვედეთში, როდესაც თავისუფალი ეკონომიკით მართლა წინსვლას და განვითარებას მიაღწიეს, გამდიდრდნენ. შემდეგში მოხდა ისე, რომ სახელმწიფოს როლი იზრდებოდა, გადასახადების რაოდენობა, იბერებოდა ბიუჯეტი, რომელიც არამიზნობრივად, ხო, აი როგორ შეიძლება არამიზნობრივად მე ეს თანხები ვითომ სოციალურ დახმარებებში და ასე შემდეგ. და აი ბალცეროვიც უწერია ძალიან კარგად პოსტკომუნისტური ქვეყნების ეკონომიკური ტრანსფორმაცია და იქ უწერია შვედეთზე, რომ შვედეთი დაემგვანა გაკოტრებულ სამოთხეს. ანუ ის რაც სინდიდრე დააგროვეს, გაკოტრდნენ უბრალოდ. საინტერესო არის ის, რომ შვედეთმაც კი უკვე დაიწყო გადახედვა მაგ პოლიტიკას. ანუ ამით რისი თქმა მინდა ზოგადად, აი მანდაც სწორად არის აღნიშნული, რომ სახელმწიფო არ მოგეშვება ამ შემთხვევაში, ხო? და ერთ საინტერესო კიდე არის ის, რომ არათუ ამ არსებული დონით გადასახადებს გამოგართებს, ეტაპობრივად კიდე უფრო გაქცევს მარწუხებში. ახალ-ახალ გადასახადს პირდაპირ სან ირიფს, ასე თქვა. ხო, მაგრამ ეხლა ყაჩაღი ხო ატყუებს ჯონათანს, ანუ ეს კი წაართმევს ამ ფულს, მაგრამ სახელმწიფო მაინც ხო წაართმევს მე ფულს. ორ ხელს ხალიაა. ეს აღნიშნავს, რომ ყაჩაღი მაგრამ წაართმევს სახელმწიფო ხმას აღარგასებს. არა, აქ ერთი მომენტი არის კიდე, რაც მინდა და ამათ რო სახელმწიფოსთან ურთიერთობაში ერთი რო გადასახადებს უხდი როგორც ფულს დაუშვათ, მეორეა ფარული გადასახადი, რომელსაც იღებენ ისინი როგორც ინფლაციის გადასახადს. მაგრამ გარდა ამისა არის კიდე ის დრო, რომელსაც ჩვენგან ითხოვენ, რომ უნდა დათმოროთ დეკლარირება გააკეთოთ, რომ რაღაც საბუთები ჩააბარო, რაღაცას. ესეც იდეაში გადასახდელია და თუ კომპანია და თუ ბიზნესია, დანახარჯებია საკმაოდ სერიოზული. კი, და და ბოლოს იყო მასზე მასაუბარი, იმასთან დაკავშირებით გაფლანგვაზე იყო რა. და ეგეც ძალიან საინტერესოა, თავრობა როგორ ხარჯავს იმ ფულს, რასაც ჩვენ გაძლადობრივად იღებს. და კარგი სიტყვა არის მართლა გაფლანგვა რა. მე ესე მჯერა, ადამიანი, რომელიც სხვის, ასე ვთქვათ, სხვის ფულს იღებს, არ მგონია და არ
განჯერა იმის, რომ ის მაქსიმალურად ეფექტიანად ეცდება, ასე ვთქვათ, იმ ფულის დახარჯას. აი ზუსტად მაგაზე მძელდება, ხო? მაგაზე მძელდება მეოთხე უჯრაშია. და ჯონათანი დაიბნა. კი, მაგრამ ლორთა საბჭო ამ გადასახადებს მე. ხო, კარგ საქმეს მოახმას. ცივა თქვა გოგონამ. ზოგიერთი ადამიანი მდიდრდება, მაგრამ თუ გადასახადების გადახდა ასეთი კარგია, რატომ არ გვარწმუნებენ გადასახადების ამკლებები ამ პროცედურის დადებით ხარეებში და რატომ არ გვაძლევენ უფლებას, რომ ჩვენი სურვილი გადავიხადოთ. ჯონათანი დააფიქრა ამ იდეამ, იქნებ დარწმუნებას დიდი დრო და ენერგია შეიძლება. მართალია, რემილი თუ პასუხა ყაჩარმა ეს. ჩემი პრობლემაცა ყაჩარის. სწორედ ამიტომ იარაღის გამოყენებით ახლა დროსაც ზოგავთ და ენერგიასაც. უცბად დაწუნა. კი, ეგრევე. აი ეს აჩქარებს ამ პროცესს. კი, სახელმწიფოც დაახლოებით იგივე საკეთებს. გოგონა მეტი ხელი ჩემოატრიალა ჯონათანი და მაჯებზე წვრილი ბაწარი მოუჭირა. შემდეგ მიწაზე დაანდო და პირში მისივე წვრისაკოცი ჩასჩარა. ესეც ასე. წუხა მაგრამ გადასახადების აკეთებს მოცდა მოუწევთ. ჯონათანი თელი ტანი ცდილობდა წამოდგომას, მაგრამ ამაოდ გოგონა გვერდით ჩამოვიდა. იცი რა, ოთხა აჩარმა. ეს პოლიტიკის გადათვლას მორჩა. პოლიტიკა რაღაც განწმენდის რიტუალის მსგავსი პროცესია. ადამიანთა უმრავლესობა ფიქრობს, რომ შური, ტყუილი, ქურდობა, მკვლელობა უსამართლობაა, მაგრამ ყველაფერ ამას მათ ნაცვლად პოლიტიკოსები აკეთებენ. პოლიტიკაში ყველაფერი ნებადართულია და ყველა მათ შორის საუკეთესოებიც იტყუება, იპარავს და ხანდახან კლავს კიდეც. ჩვენ კი შეიძლება ამაზე თვალი დავხუჭოთ. მეგონი საინტერესო არის ყაჩაღი ესეთი ჭკვიანი რო არის და გონიერი და ასე კარგად ჭირდებოდა ავტოს ესე ჭირდებოდა ყაჩაღის უმეტესობა ალბათ მაგას არ აცნობდა. კი, დაახლოებით წრიწასული ქონდა და იგი. ჩვენ ასეც ვისაუბრეთ ის რომ სახელმწიფო არის ჩაულებრივი ყაჩაღების ასე ვთქვათ კოლეგა. ხო, უბრალოდ სხვა ფორმებით. ხო, უფრო აღმატებული ფორმით ბჭყალებში რა არის უბრალოდ ეგრე. მე სპეციალური ცხრილი მაქვს, მატრიცა მაქვს აკეთებული. თუ ადამიანი შეიძლება დაყო ეგრეთ წოდებულ კლასებად, რასაც მარქსი აკეთებდა, სრულიად მიუღებელია ჩემთვის. სრულიად სხვანაირი ცხრილი მაქვს და სახელმწიფო არის მოქცეული მარჯვენა ზედა წერტილში ყველაზე დიდი მოძალადეა იდეაში. იბაწყადია. მაგის ქვემოთ მოდის მაფია და რეკეტი და რაღაცები როერ და ქვემოთ მოდის ეს საწოდავი ყაჩაღი. საწოდავი ყაჩაღი. ანუ მარჯვენა მხარეს მაგ მოძალადეები დალაგებული და მარცხენა მხარეს არამოძალადეები. სხვეპლები? ხო, ხო, სხვეპლები. სხვეპლი შეიძლება ყაჩაღიც იყოს იდეაში, მაგრამ ორ ნაწილად თუ გაყოფ საზოგადოებას არამოძალადეები აქეთ და მოძალადეები აქეთ. ეს რას ნიშნავს? მოძალადეები ყველაზე მარტივი მოძალადეები არიან ქურდები, ყაჩაღები, თაღლითები, რავი რა, რომლებიც არის, ხო, კრიმინალი ჩაულებრივი. ამის ზედა საფეხური უკვე ორგანიზებული ჯგუფები რაც არის, ეგრეთ წოდებული მაფია თუ რეკეტი ქვია რუსეთში და სხვადასხვა სახელი შეიძლება იყოს კიდე სინდიკატი და რაღაცებს ამბობენ ხოლმე. ორგანიზებული დანაშაულობა. და ამის თავზე არის სახელმწიფო. სახელმწიფო ყველაზე მეტად ორგანიზებული, ყველაზე მეტი იარაღის მფლობელი, ყველაზე მეტი ძალაუფლების. მაგალითად, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ზედაფენა მაგალითად მაფია ყაჩაღს არაძლევს საშუალებას, რომ ის ტერიტორიაზე იყაჩაღოს. ანუ იგივე სახელმწიფო უკეთეს მაფიასთან. აი, იგივე საკეთებს სახელმწიფო მაფიასთან დამოკიდებულ, როცა სახელმწიფო თავის სიმაღლეზე დგას და ჩვენ გვირჩევნია იდეაში სახელმწიფო იყოს თავის სიმაღლეზე, ვიდრე დაუშვათ მაფია ან ყაჩაღი, ყველა ყაჩაღი გვაყაჩაღებს. ამიტომ ვეგუებით იდეაში სახელმწიფოს არსებობას. ეს არის ამოცანა. ეს არ იყოს მაშტაბით და არ ჭირდება სახელმწიფო არაფერში. ხო, ჩვენი უსაფრთხოება და თავდაცვა. ხო, მაგრამ ფიქრობ არ უნდა ვეგუებოდეთ დიდ სახელმწიფოს, რა? რა თქმა უნდა, იმიტომ ის როგორც კი ამ ფუნქციების გარეთ გაიზრდება, მისი მადა იზრდება და ერევა უკვე ესეთ რაღაცებში, რაც ის საქმეა. და მეცაც გეტყვით, მე იმის გამო რომ მართოს ხალხი, ის ერთობაში შედის მაფიასთანაც და ყაჩაღებთანაც, როდესაც მისი ძალაუფლება საკმარისი არ არის. პარალელი ჩებილი ახლა გავავალოთ. ხო, რა თქმა უნდა, ეგრე არის ზოგადად. ჯონათანმა თავი მიატრიალა და რაღაცის თქმა შეეცადა. ყაჩაღს გაეცინა და ხო, ყველილს ხომ არაპირებ. მან თავი ძლიერად გაიქნია და ნაღვლიანი თვალები შეხედა გოგონას, რომაც ყაჩაღი გაამხიარულა. კარგი, მოდი გასაგებად თქვი, რას ბურტყუნებ. ოღონდ ძალიან ხმამაღლა არა, გაარტყილა გოგონამ და პისტოლეტი ზეთ ცხვირთან მიადო, თორემ ეს შეიძლება სანანებელი გაგიხდეს. იგი დაიხარა და სწრაფი მოძრაობით ცხვირსახოცი პირიდან ამოაძრო. ჯონათანი აკანკალებული ხმით შეეცადა შეპასუხებოდა ყაჩაღს. კი, მაგრამ ქურდობა ხომ უკანონოა, მაგრამ თავარი მისი მასშტაბებია. ქურდობა იმდენად დიდი უნდა იყოს, რომ არავინ დაეჭდეს მის კანონიერებაში. მოიპარა ბევრი და ვერავინ მიხვდება, რომ ეს უკანონოა, ეკითხება ჯონათანი. რა თქმა უნდა, ბავშვებს ასწავლიან, რომ ტყუილი ცუდია, თუმცა სინამდვილეში ქუჩებს დიდი მატყუარების სახელებს არქმევენ. თუ ცოტას მოიპარა, უთუოდ ადამიანების გალიაში მოგამწყვევენ, მაგრამ თუ შენი მოპარულის რაოდენობა მთელი ქვეყნის მასშტაბით მართლაც შთანბეჭდავია, მაშინ შენობებზე შენ სახელს ამოტიფრავენ. იგივეა ყველაბის შემთხვევაშიც. ყველაბის შემთხვევაშიც ამ
და ჯონათანს. თვალიდან ჩამოსული ხო არ ხარ შემთხვევით. ერთი ორი კაცის პელობისთვის ხალხს გისოსებს მიღმა სვამენ, შესაძლოა სიკვდილითაც კი დასაჯონ, მაგრამ რამდენიმე ათასის მოკლა უკვე გმირი დამპყრობლის სახელს განიჭებს. სიმღერებს გიწუნიან, ძეგლებს გიდგამენ, დღესასწაულებს გიწყობენ, ბავშვებს ასწავლიან, როგორ ადიდონ და განასახიერონ დიდი მკვლელები. თუ მხოლოდ რამდენიმე კაცის მოკლით შემოიფარგლები, ზურგ შეგაქცევენ და ყველა დაგივიწყებს. დიდი მკვლელის შესახებ კი სკოლის სახელმძღვანელოებში ლეგენდებს დაწერენ. მეგონი გასაგებია, რაღაც ისა მილიონები სტატისტიკა. ერთი ადამიანი ტრაგედია და მილიონები სტატისტიკაა. სტალინია ეგა. ორი ხალხის აღქმა მე რომელსაც. ხო, ზოგადად თუ შევხედავთ პაცზე, არ ვიცი აქ რა ტიპის იარაღიანი ადამიანის პოზიციიდან რამდენად ჩვიდობის მოყვარულია ის, ვინც ამას ამბობს, მაგრამ არის ამაში ლოგიკა, ხო? არა, სხვათაშორის ეს ხაჩაღი ძალიან განათლებულია. არჩევასაც აძლევს, სულსაც და ფულსაც, ამ წარსულ ზამომავალს კი არ ართოს, ანისმას, ანის. რომელიც არჩევას აძლევს. ხო და ანუ თლად ბოლომდე არ ატყობს ასე ვთქვა. ხო, მეორე მხრივ ახლა სახელმწიფო წასე აკეთებს იმ არასოდეს არ აკეთებს, რომ ბოლომდე გაგლიტოს, მაგრამ სახელმწიფო არაცხობს შენი ბოლომდე გაგლედა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მე ვეღარ ამოიღებს იმას, რასაც ახლა იღებს. ანუ იმას ჭირდება მუდმივი შემოსავალი. პრინციპში მაფიაც ასე აკეთებს რა, მაფია ბოლომდე კი არ ატყავებს იმას, ვინც მის ასე ვთქვა გამგებლობის ტერიტორიაზე, არამედ იმდენს ართმევს, რომ იმან ფუნქციონირება შეიძლება. ხო, არის ასე ვთქვა მუშაობის სტრუქტურა სახელმწიფოს უფრო აღმატებული ფორმაი. დეთის მაგალითიც რომ მოვიყვანე, მე ხო დაიწყეს გადახედვა, რომ მიხვდნენ რომ სისულელე იყო გადასახადების ამხელა წნეხი, იმიტომ რომ ეკონომიკა, ანუ ბიუჯეტში აღარ იფსებოდა იმდენი, აღარ შედიოდა იმენთან. ზოგს გადახონდა სხვა ქვეყანაში მაგალითად და ესეც გუნებრივია მაგალითად საფრანგეთში როგორც ხდება და ასე შემდეგ. ამათაც აღარ იფსებოდა უკვე ესეთი რაღაც, იმიტომ რომ შემოსავალს ამიტომ დაიხიეს უკან 64-დან ჩამოწიეს 54%-ზე საერთოისად და ფისკალური პოლიტიკაც გაამკაცრეს ცოტა. ეს მოხდა უკვე 80 წელიწადში მიხვდნენ, 20 წელიწადში მე ვერ ამხსენი ხოლმე ზოგადად. ფიქრობ, რომ ეს ფისკალურ პოლიტიკას, რასაც უწოდებენ ვითომ ჭალებს ეკონომიკის სტიმულირებისთვის, ეგ რამდენად გამართლებულია და სახელმწიფოს ფუნქცია რამდენად, ანუ ეკონომიკა რა არის, ხო ეკონომიკა არის მაგალითად ჩემსა და ნიკას შორის ურთიერთობა. ესე იქნება ეკონომიკა და მესამე ძალა რატომ უნდა შემოდიოდეს რაიმე ფორმით და ასტიმულირებდეს. ამ შემთხვევაში ფისკალური პოლიტიკა მაგასთან არაფერ შუაში არ არის. ფისკალური პოლიტიკა როცა ვამბობ, იგულისხმება ის, რომ სახელმწიფო უნდა დახარჯოს მხოლოდ ის, რაც ასე ვთქვა შემოვიდა და არანაირად. მე მეც აღიგულისხმენოდა, რომ ეს არის რაც ეს რაც ახსენ, ეს არის რაც უნდა იყოს. მაგრამ სხვა რაღაცეები რომ დაიმატა სახელმწიფო, აი ამიტომ ყველა ბიზნესს უნდა დაეხმაროს, ან მაგალითად წახალისოს ექსპორტზე აღ ორიენტირებული წარმოება, აი ესეთი რაღაცეები, აი სისულელე. ბევრი კვლევაც არის მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითზეც, რომ ესეთი ფისკალური პოლიტიკა, რომ ვითომ ეკონომიკაში ბევრი ფული უნდა დახარჯოს, თან რომ მაგალითად ბიზნეს ახალს და ასე შემდეგ, არ არის ეფექტიანი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ის შედა, ანუ რაც დანახარჯია, იმის ამონაგები ეკონომიკაში არ ხდება, ხო? ხო და რატო შეიძლება თავრობამ ეგ კარგი ანალიზი რო გააკეთო მასია, მაგრამ აქ საქმე ის არის, რომ ეგ იმდენად რთული და ბევრცვლადიანი განტოლება, იმის მიხედვით როგორ კოეფიციენტებს დასვამ, შეიძლება სასურველი შედეგის მიღება. ამიტომ ვის ხელშიც არის ამ ძლიერთ ამათ ხელის, როგორ არის ძლიერ თამაშისათვის, როგორც აწყობთ, იმ შედეგებს იღებენ ყოველთვის და მე იტყვი რომ მეინსტრიმ ეკონომიკის დასია და შესაძლოა პოპულიზმად რჩება უმთავრეს შემთხვევაში საქართველოში ეს ყველაფერი და იდეაში თუ ძალიან ობიექტურად განეხილავ, ნამდვილად არ არის როგორც უნდა რომ თქვა ეფექტიანი, შეიძლება ეფექტური იყოს, მაგრამ არა ეფექტიანი. საქმეც არ არის. ხო? არ არის. ეფექტური არის საზოგადოებაზე ზემოქმედების თვალსაზრისით, არის ეფექტური რა, მოქმედებს. პოპულისტური პოლიტიკა ეფექტური არის. ნუ ამ სიტყვებში ეფექტურის, ხო, ეფექტიან ეფექტური კიდე განსხვავებული, ხო? და მაგრამ არ არის ეფექტიანი, ეფექტიანი ნიშნავს შედეგიანს. ხო, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში პოლიტიკას როგორ უნდა უყურებდეთ, ხო? არა, მე ესე ვფიქრობ მაგალითად, რომ არა ის თუ რა შედეგი მივიღეთ პოლიტიკით. არამედ ის რა დაგვიჯდა, დანახარჯი რა არის, იმიტომ თუ მაღალი დანახარჯი აქვს, ეს იმ შედეგსაც საბოლოო ჯამში ფარავს რეალურად და შეიძლება სხვა რაღაცა ისე გაკეთებული იყოს, აი მაგალითად ის რომ სახელმწიფოს კი არ დაეხარჯა ფული ეკონომიკისთვის, რომ ეთქვა რომ მე თქვენ უფრო მეც გიტოვებთ ჯიბეში და თქვენ უკეთიცით, ასე თქვა როგორ გააკეთებ და რას გააკეთებ, მათ შორის ბიზნეს, მათ შორის ჩვეულებრივ ეკონომიკურ აგენტებს, აი შეიძლება ეს უფრო მეტი ეფექტის მატარებელი, ეფექტიანობის მატარებელი ყოფილიყო, ხო? ამ შემთხვევაში დანახარს უნდა უყუროთ როგორც პოლიტიკის გამტარებელს. მეტი შედეგი მოეცა. და რომელი მოხსენდა სწორ შედეგს. მაგრამ ჩვენ გვავიწყდება ერთი რამე, როცა ამას განვიხილავთ, რა თქმა უნდა იდეაში, იდეალურ შემთხვევაში სწორია, რომ თუ სახელმწიფოს ჩინოვნიკები იფიქრებენ იმაზე, რომ ეკონომიკა უნდა განვითარდეს და რაღაცა, სწორედ მას უნდა მიუძღვნენ და გაითვალისწინონ, რომ ეკონომიკის განვითარება შეიძლება საინტერესო იყოს. მაგრამ
ჩვენ არ ვითვალისწინებთ ერთ რომ იქ ვინც არიან ის ადამიანები იმას კი არ ფიქრობენ გრძელვადიან პერსპექტივაში. არამედ რამ თვითონ რამდენ ხანს დარჩა. ჰაიეკი ამბობს უბრალოდ მაგას რომ ეფექტი მოახდინო საზოგადოებაში რომ აი მაგალითად ეხა მე ფულს დავხარჯავ და ვიღაცას დავეხმა, აი მაგალითად სკვერს გავაკეთე, ინფრასტრუქტურულ პროექტს განვახორე, სკვერს და ბიზნეს დავეხმარები და რაც მოკლევადიან ეფექტს ვქნი, რა შეიძლება ბიუჯეტის დეფიციტი გავზარდო, ვალები ავიღო, მაგრამ იმ ეფექტს ხო ვქნი ხალხში, რომ ხალხო ნახეთ რა მაგრად მუშაობს. ი პოპულიზმი. პოპულიზმი ხო, აი პოპულიზმი ურევს ყველაფერს. იბატონ ფრიდმანს აქ ნათქვამი, მე რე ინფავრობას კი არ დაბრალდება, ვინც ამას საფუძველი შექმნა. არა, შემდეგი იქნება უკვე ის ამას გააჩერებს. შემდეგი იბატონ. კაჩაღობის უძველესი ისტორია, რომელიც მე შემიძლია გავიხსენო რობინ ჰუდის ამბავია. ბაჯონათანმა ის გმირი იყო, ვინაიდან დიდრებს ართმევდა და ღალიბებს აძლევდა. მაინც ვიცოდა იკითხა გოგონამ. ნოტინგემის შერიფს და მის მეგობრებს, შერიფი და პრინცი ჯონი ძალიან დიდ გადასახადებს აწესებდნენ, რასაც ხალხი სიღატაკამდე მიხალდა. ხელისუფლებამ დიდრებისგანაც და ღალიბებისგანაც თანაბართან ხას იღებდა და რობინი დაზარალებული ხალხისთვის ნაძარცვის დაბრუნებას ცდილობდა. კაჩაღს გაეცინა, მაშინ რობინი კაჩაღი არ ყოფილა. ქურდის დაკაჩაღება ვის გაუგია. ცოტა ხნით დაფიქრდა და განაგწო. შვენიერი იდეა დამებადა, მგონი ტვიდს ვესტუმრები. კაჩაღმა ლედი ფსოს ალბათ მაგულებს. ლედი არის სახე, ასე ვთქვათ, განსახიერება პოლიტიკოსის. გაგონილი პოლიტიკოსებს. კი ბატონო, რომელი პოლიტიკოსიც არ მოგწონს არავის. შენი იდეა დამებადა, მგონი ტვიტს ვესტუმრები. კაჩაღმა ჯონათანს პირისებ დაუხშო, ამჯერად უკვე ძალიან ჭიდროდ და ვიწრო ქუჩაში გაუჩინარდა. ჯონათანი უმწეოდ იწვა. იგი იმ ახალგაზრდა პოლიციელზე ფიქრობდა ერთი დღის წინ რომ შეხვდა. სად იყო ახლა ის ყმაწვილი, როცა ასე სჭირდებოდა, მეტად საიდან ჰქონდა ამ კაჩაღს იარაღი. ჯონათანს იმის გაფიქრებას კი აღიზიანებდა რომ ფული საშონელად კვლავ შოუზე დაბრუნება მოუწევდა. სიმრაზისგან უმწეოდ იქნებდა ფეხებს. მოგვიანებით ერთი ტოკიო და მოეშვა ხელზე და შვებით ამოისუტყა. შემდეგ გაიფიქრა. აქამდე არასდროს მომსვლია აზრად, რა კარგი ყოფილა, როდესაც ხელები გახსნილი გაქვს. ზან გაი მორალის თვალსაზრისით ძალიან საინტერესოა ბოლოს შეფასება. ძალიან საინტერესო ფრაზა ამ თავის ბოლოს. მაგრამ მანდამდე ძალიან საინტერესო ის იყო, მაგრამ საერთოდ არის რომ ადამიანი უნდა ჩააგდო რა შეიძლება მძიმე მდგომარეობაში. და მე ცოტა თიქ თუ გაუმჯობესებ, უკვე ამაზეც მადლობელი იქნება. ხო, ცოტა. ხელისუფლება, ჩვენი ხელისუფლება მაგალითად აკეთებს. აი, პანდემიის დროსაც თავიდან, ხო, ძაძ და ისედაც რაც გეკუთვნის, აი მაგალითად მე გეტყვი რა არის ჩემთვის იდენტური. რაც გეკუთვნის როგორც თავისუფლების ასე ვთქვათ ნაწილი, ხო? რაც არ უნდა იყოს ეს დაუშვათ პოლიტიკურ კონტექსტში თუნდაც, ხო? რაც გეკუთვნის იმის არ მოცემა დიდხანს, რაღაცნაირად ესე თითქოს ეს საჩუქარია ის რაც ჩვენ გეკუთვნის და მე ამის მოცემით ბედნიერებ და აღტაცებაში მოსვლა. აი მაგალითად ეხა რო საინტერესო შედარება იქნება COVID პანდემიის დროს ფულადი დახმარებები რო იყო. გადასაღადის გადამხდელებს როლებს ბიუჯეტში იყიდნენ ფულს, უბრუნებდნენ უკან ფულს და ხალხი ამაზე აღფრთოვანდა, ხო? და ძალიან საინტერესო შედარებაა ეგეც. ან ჩვენთან ისეთი დონეა სიგარების რო. ეგ აღსენი მეც მიზეზად. შვეიცარიას მდიდარ ქვეყანას შესთავაზეს და ეგ იყო ფიქრის რაღაცა რესურსი ჰქონდათ. რო შეეფასებინათ, ამას აღშეგი შეიძლება მოყოლოდა. იმიტომ რომ მაგათ მასლოს პირამიდა აქვს და მაგრამ ადამიანებს, ანუ ქვეყანას, ამ კონკრეტულ ქვეყანას, საქართველოს, რაც უნდა მისცეს ხელისუფლებამ იმისთვის, რომ ადამიანები გამდიდრდნენ, ჩვენ უკვე მეოთხე თუ მეხუთე გადაცემა, რაც ვამბობთ, აი სწორედ აი ამ წიგნში წერია, სახელმწიფო საკუთრებაში არსებული აქტივები. აი ეს არის ნამდვილად რაც ჩვენ გვეკუთვნის და სახელმწიფომ რაც შეიძლება მალე უნდა მოგცეს. ეგ არის დამარხული ოქრო. კი, მე ზუსტად არ ვიცოდი რაოდენობა, მაგრამ ჩვენმა წინა სტუმარმა მე მგონი არ მახსოვს, როდესაც თქვა დაახლოებით, ხა ესე არ არის ზუსტად, მაგრამ სწორად თუ დავუშვათ ეს აქტივი გადაიქცევა აქტივად, საუბარია დაახლოებით 4 ტრილიონი დოლარის ღირებულებაში. 1 მილიონი დოლარი ერთი ადამიანის ძალიან პირობითად არის, რა თქმა უნდა, მაგრამ შეიძლება ეს ესეთი იყოს და მას შემდეგ რაც ამ წიგნის ასე ვთქვათ, ამ წიგნზე ჩვენ საუბრობთ ხოლმე გადაცემაში, უამრავ ჩვენ მეგობრთან გავააქტიურე ეს საუბარი. სახელმწიფო ქონების საუბარი და ადამიანებს ან კარგად ესმით. ანუ ეხლა შეიძლება ყველამ ვერ გაიგოს, მაგრამ სახელმწიფო ამიტომ ლაპარაკობს ამაზე. სახელმწიფო ყველანაირად ცდილობს, რომ ეს მიჩქმალოს. ესე გუშინ წავიგეთხე მგონი 100 მილიონით გაზარდეს საპრივატიზაციო ქონების ესა მოვალი წლებმა. ეს საპრივატიზაციო ჯერ ხო ზღვაში წვეთია, მაგრამ
აი ფორმა როგორც ეგ ხორცელდება არის კატასტროფული, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში იმ პრივატიზაციის ფორმით, რითაც ახლა ეკონომიკის სამინისტროს თქვა ასხვისებს ქონებას, ასე ვთქვათ, არათანაბარ პირობებში აყენებს რა ადამიანებს, მოქალაქეებს, იმიტომ რომ ვისაც შესაძლებლობა აქვს, ოკეი, ის იყიდის, მაგრამ სხვები გამოთიშულები, ანუ თავისუფალი ბაზრის კონცეფცია არის თანაბარი სასტარტო პირობები. და როდესაც ადამიანებს თანაბარ სასტარტო პირობებს უქმნი, შემდგომში უკვე თვითონ ადამიანის პირადი პასუხისგებლობა ამ თანაბარ სასტარტო პირობებს როგორ გამოიყენებს. მათ შორის, აი ჩვენ ხა პრივატიზაციის ჩვენეულ ფორმაზე ვამბობთ, იქაც ვამბობთ, რომ თანაბარი სასტარტო პირობები უნდა ქონდეს, მაგრამ შემდგომში ამ თანაბარ სასტარტო პირობებს ვინ როგორ გამოიყენებს, ეს ჩემი როგორც პოლიტიკის გამტარებლის პასუხისგებლობა აღარ არის. ეს არის იმის პასუხისგებლობა, ვინც ამას უკვე, ანუ იმ ადამიანის, რომელსაც კონკრეტულად მაგალითად საპრივატიზაციო ფულს ურგე პირობითად, ხო? თუ არ გამოიყენე, თუ კარგე თუ ხო, ეს არის მისი პასუხისგებლობა. აი ხილოებიც როგორ გვაქხოლმე, აი როგორი მაინც საბჭოთა აზროვნება არის რა, რომ თითოეულ ადამიანზე პასუხისგებლობა სხვა უნდა აიღოს რა. მაგალითად მე უნდა ავიღო იმ ადამიანზე პასუხისგებლობა, როგორ განკარგავს მიცემულ იუნესტებს, ხო? სისულელი, ანუ ეს აზროვნება მაინც გვაქვს, რომ აი ვითომ ვაიმე იმან ის ცუდა თუ გამოიყენებს, ვაიმე ეს, ვაიმე გადააგდოს ნაგავში და ასე შემდეგ. ჩვენ უნდა ავიღოთ მაგაზე პასუხისგებლობა და უნდა ანუ მზრუნველის როლი უნდა მოვი ბო ისე მე და აი მანდაც მივხვდი რომ ამ დონეზე რომ ამას მეუბნებიან სახელმწიფოს დონეზეც ეგ მოთხოვნა რომ ზრუნველი სახელმწიფო უნდა იყოს რა, ანუ უნდა გვივლიდეს მაგალითად, უნდა გვეუბნებოდეს რომ იცი რა არის ნიკანო და არ არის თქვენ უნდა მოგიაროთ და იარაღი არ უნდა იყოს ლეგალური, იმიტომ რომ თქვენთვის ვაკეთებ ამას, ხო იცით ქართველები როგორ ვარ, დაოთრევით და ერთმანეთს დაუშენ. აი ესეთი რაღაცები და ამას რომ ვიაზრებ მე რომელიც მაგალითად დასაწყისში როგორც ვთქვი, არ მოვსწრები ვარ 90-იან წლებს, აი ის ნარატივი რო ახლაც მოს საკმაოდ ძიმე გასაანალიზე. ილია ჭავჭავაძის ფრაზა მაგერტი ამოწერილი და წავიკითხავ, იმ ადამიანების საყურადღებოდ, ვისაც გონია რომ ჩვენ იარაღით ერთმანეთს დავხოცავთ და თუმცა ქართველებმა იარაღის ეს არ ვიცი. ჩვენ უმრავლეს დაგვავიწყეს ჯერ რუსეთის იმპერიამ, რომ შემოვიდა სოფლებიდან იარაღი ამოკრიფეს, იმიტომ რომ ეშინოდათ აჯანყების და რაღაცა და კომუნისტებმა ხო საერთოდ ქონებასთან ერთად იარაღი საერთოდ შეუძლებელი გახადეს, რომ ყველაფერი. ხო. ნუ სანადირო იარაღი მაინც. სანადირო იარაღი იყო ასე თუ ისე სოფლებში შემოჩენილი, ჩვენ სოფლებში იყო მე მახსოვს და ის მოპყრობის ეთიკა და რამაც გელიანმა ნიყავდა ადრესი მანაც თქვა და ახლობით ეგეთი რაც რამაზმა თქვა გამახსენდა რომ ჩვენ სოფელში ზუსტად ასე ბაბუაჩემი ბიძაჩემი ვასწავლიდნენო იარაღის თუნდაც არ იყოს დატენილი და იცოდი რა არა და ადამიანს არ უნდა მიუსრო. მაინც ზემოთ უნდა ქონდეს. ბავშვობიდან გვასწავლიდნენ ამას, თუ კი შენ იყავ ისეთ ოჯახში სადაც იარაღი ჰქონდათ. და სახელმწიფოს ერთი ხაზი სანამ აი მიხვალ ალბათ ასაკითხად, მე ძალიან მეუცნაურება ხოლმე და ეს იარაღზე არ ვცელდება მარტო, მაგალითად იგივე მარიხუანაზე ვცელდება, რომ შენ შეგიძლია, მოკლედ იარაღის ქონა შეგიძლია, მაგრამ ტარება არა, ნუ იარაღი უნდა ქონდეს როგორც სადაც კარადაში. ხო. იგივე არის რომ ესე იგი მოხმარება არის ლეგალური ნარკოტიკის, მაგრამ არ შეიძლება რომ ქონდეს. ავტომობილი შეიძლება ქონდეს, უღონდ მე მეოთხე სართულზე. ხო, აი რა ვიცი, უცნაური ამბავია. დაახლოებით ეგ ხოლოდ გარაში. ხოლოს, მაგრამ სარგებლობა არ შეგეძლო. ხო, აი ეს და ეს იარაღის პრობლემა ზუსტად მე-19 საუკუნიდან როა დაწყებული, ილია ჭავჭავაძეს მიტოა ქესფრანს, მაგრამ რა ეკნებოდა რა ესეთ დაწერილი. ნახეთ როგორ უწერია. ერთი დიდი მნიშვნელოვანი მიზეზი ქურდობისა და ყაჩაღო ავაზაკობისა მკვიდრთა უიარაღობა. ქურდი ავაზაკი თავიდან ფეხებამდე გამოწყობილია თოფი იარაღით, მაშინ როდესაც ნელად ნახავთ ჩვენში სოფელს, რომ თოფი მოიპოვებოდეს. ეს თოფების ამოღება, იარაღის ამოღება მე მგონი 32 წლის აჯანყების მერე მოხდა რუსეთის იმპერიაში. ხალხი იარაღაყრილია და მასშტაბამ ყოვლად უღონოა რომ თავი გამოიდოს ავაზაკის მოსარგებლად და დასახვედრად და რისი შიში ყავს ავაზაკსა და ქურცსა. ამიტომ ასე სასაცილო დაგდებული ყავთ ავაზაკებს სოფელის და მისი მკვიდრნიც. სასაცილო დაგდება არ არის, მაშ რა არის რომ შუადღისა სოფელში მთელი გუნდი ავაზაკებისა შედის, რაც წურს ყოვლად დაუჯელად იმას ჩადის, იტაცებს ძარცვას და ზოგჯერ სოფელს ხარც სახდევინებს და მშვიდობით გამოდის თვითონ თავის სახში შევიდა და გამოვიდაო. აქ ერთი რამეს მინდა ხაზი გავსვა. თუ 90-იანი წლების რამესთან პარალელის გავლება შეიძლება, სწორედ ამასთან ნადი პარალელი გასავლია. რო კრიმინალს ქონდა? ხო, კრიმინალს ქონდა იარაღი, წესიერ ხალხს არ ქონდა იარაღი. არა და
კრიმინალი რატო იყო ასე გაბედული? რატომ განაერთი და ორი მაგალითი ამისი? ვისი რიდი და შიში უნდა ჰქონდეს ავაზაკსა, როცა არავის ხელში არავითარი იარაღი არ ეგულება მთელ სოფელში? კი ბატონო, ზუსტად ასე იყო 90-იანებში, ხო? ხო, სხვადასხვა, ეგ ძალიან მან არგუმენტს მოიყვანე, რომ აი პოლიცია და ესე ეგენ გუშველიან და ეგენ უშველიან სოფელში. ხო, მაგრამ სანამ პოლიცია მოვა, სანამ პავლე მოვიდა სავლეს ტყვე. ხო, ქუჩაში რო გავიარო ეხა მაგალითად და უცე ფიოს ყაჩარი დამალე. როგორც მაგალითად ამ გმირს დაარგან. სად არის იქ პოლიცია? ხო, რა თქმა უნდა. ზოგადად ის რომ ზოგადად ჩვენ ახლა ყოველ შემთხვევაში 2021 წელია, მაშინაც ალბათ არ იქნებოდა ეს 19 საუკუნეში, მაგრამ სამყაროშიც კი იარაღი უკვე დიდი ხანია შეთანხმება არის, ეს არის თავდაცვის საშუალება. იარაღი ქვეყნებსაც კი აქვთ, ესე იგი, ხაზგასმულად იმისთვის, რომ თავდაცვის იარაღი შეიძლება ეს იყოს ატომი. თავდაცვის სამინისტრო არც ერთი. ხო, არ არსებობს. ხო, ანუ თუნდაც ატომური ბომბი იყოს, ეს არის, ასე ვთქვათ, განსაკუთრებული პრევენცია, თუ რა ქვია, არ ვიცი, მუქარა განსაკუთრებული თავდასხმის შემთხვევაში, ხო? ანუ შეიძლება რომელიმე ცუდი ქვეყანა თავისთავად ამ იარაღის ჟღარუნს იყენებს იმისთვის, რომ ვიღაცას ეშინოდეს იქით თავდასხმის, მაგრამ დეკლარირებულად იარაღი არის თავდაცვის საშუალება. აი ეს უნდა გავიაზროთ ჩვენ და ყოველ ჯერზე ყაჩაღობას როცა წარმოვიდგენთ, უნდა ვიცოდეთ რომ თუ იციან რომ ჩვენს ოჯახში იარაღი არის, უფრო რისკიანი მათთვის ამ ოჯახში შემოსვლა. და თუ იციან რომ იმ იარაღის გამოყენების უნარი გვაქვს. რა თქმა უნდა. ხო, ცხადია, ეს თამამად მაგალითად მე რო აჩავილე პატიოსან მიქონში ვერ მოვალ, ხო, იმიტომ რომ იარაღი გაქვს და დასწრებაზეა და მე არ ვიცი როგორია, ასე ვთქვათ, უნარები გაქვს, შეიძლება დავასწრო და ისროლო, ხო? მე რა მგონია ეს და არ ვიცი სამწუხაროა, ადამიანების ღირებულება არ ვიცი აქ რაზე დგას, აი ჩემს ღირებული არის ადამიანი და ადამიანის საკუთრება. ეს საკუთრება იყოს მაგალითად ჩემი შრომით, მაგალითად შეძენილი ეს პირობითად და ჩემი სხეული, ხო? ამის დაცვის უფლება, ანუ ეს ერთში ხო ძალიან პრიმიტიული რამეა, რომ უნდა ვიცოდეთ, რომ აი ეს და ჩემი სხეული არის ჩემი და უნდა მქონდეს უფლება, რომ დავიცვა, სხვას არ ვეხები, სხვასთან არ მივდივარ, უბრალოდ ეს არის ჩემი და მინდა დავიცვა. მაგრამ შენ თავაზობენ მოდელს, რომ გადაიხადე ფული და დაგიცავ სახელმწიფო, ესმის, ანუ ცოტა თავაზობენ რა მოდელს. იდეაში, რა თქმა უნდა, მაგეც საჭიროა, რომ საერთო კრიმინალის დონე იყოს დაბალი, მაგრამ ასე ერთეულად მოსული კრიმინალის შემთხვევაში ის ვერ იცი. ნებისმიერ შემთხვევაში ეს ფაქტები სხვა არსებობს. რა თქმა უნდა, თავისთავად. და ამაში სხვადასხვა ტაქსები თუ გახსოვთ მაშინ 90-იან წლების ბოლოს შენ აჭარებს მოსოლება, მაგრამ ტაქსისტის ატრიბუტი, აი ბეისბოლის ჯოხი ან რაღაცა ყოველთვის იყო. ყოველთვის ტაქსისტებს უმრავლესობას ეს ედო. იარაღის დარების უფლება არ ქონდათ და თავისთავად გასაგებია, ეს შეიძლება პრობლემა ყოფილიყო, მაგრამ ასე ვთქვათ, დამყაჩაღებლებმა ყოველთვის იცოდნენ, რომ ტაქსი დიდი ალბათობით ეკნებოდა ეს ბიტა ბეისბოლის მანქანაში და უფრო რთული იყო რა, რა თქმა უნდა, ეხლა არ ვიცი როგორ აკეთებდნენ ამის მენეჯმენტს, აყაჩარებდნენ, არ ვიცი, მაგრამ თითქმის 100% ტაქსისტებისას თავდაცვაშუალებად ეს ედო და ამით მაინც ქონდა. ამიტომ რთულდებოდა ასე ვთქვათ ეს. ეგე იმასაც უთითებს, რომ გააჩნია იარაღს როგორ მოიხმა. რა თქმა უნდა. მაგალითად, თუ შენ ადამიანის კვლელობა გინდა, არ არის საავადმყოფო ამაში. აი, ამას ხომ ხოხები დუმამრავი ადამიანი დახოჩეს, აი იქ კომუნისტური რეჟიმი. და ის არის ლეგალური იარაღი, საერთოდ არ არის კრიმინალის საჭირო. რა თქმა უნდა, ხალხი დახოჩეს. ურისდანა. ურისდანა ისე შეთქოვეთ. რა პრობლემაა? აი მაგალითად ხო არის არგუმენტი, რომ აი მაგალითად ხო ქორწილებში რომ დათხებიანო და იქ არა. კაი, ქორწილში რომ დაუთხრე მაგალითად და ავიღო სუფრისდანა და ამით ადამიანის ჭრილობა. ხო, ანუ ის ვინც ქორწილში 500 კაცი იარაღს ისვრის, იმას იარაღის დარების უფლება არ უნდა ქონდეს უბრალოდ. აი იარაღში კი არ არის პრობლემა, არის იმ კაცში პრობლემა. ხო, რა. ხო, რა ვიცი. ისევე როგორც ბედნიერ ქორწილის დიდ, ძალიან დიდი ბედნიერების დღეს ადამიანები რომ დაკავებული არიან, ასე ვთქვათ, იმით რა ქვია, დრაფტინგით, რა ქვია იმას, არ ვიცი, 180 წუთი დადიან ქუჩაში და ტრაგედიით თავდება, ხო, ეს ქორწილს მოაგძალა ვან მანქანას. ანუ აქ არის პასუხისმგებლობის ამბავია, როგორ ექცევი სხვის და საკუთარ სიცოცხლეს, ხო? როგორ ახ მე მინახავს, რომ 180 ორი მანქანა რომ მიდის და შამპანურს უსხამს ერთი მანქანიდან მეორეში და სვამენ და წივიან და კივიან. ანუ აქ ხო ადამიანის პასუხისმგებლობის არსებობა არასებობაზე არის. ხო, ჩვენ მაგ პრობლემას სხვათაშორის საფიქრელი გვაქვს და ვიფიქრე გადაცემებშიც ალბათ უნდა აღნიშნოთ ხოლმე, რომ თავისუფლება როგორც ასეთი არ ნიშნავს ყველაფრის უფლებას უკონტროლოდ. თავისუფლება ნიშნავს პასუხისმგებლობას თამამად დროს. თვითკონტროლს უმაღლესი ხარისხის. პასუხს ვაგებ ჩემ ქმედებაზე, მე ჩემ საქციელს ვაკონტროლებ კიდე, დარჩავდივარ ისეთ, რაზე პასუხისგების შემთხვევაშიც მე დავზარალდებ. დიახ.
და თუ მე ამის უნარი არ მაქვს, ესე იგი მაშინ ცოტა ფსიქიური პრობლემა, რაღაც შეურაცხმყოფობის ამბავია და შესაბამისად არც რაღი შეიძლება, არც მანქანის მართვა შეიძლება და ბევრი რამე შეიძლება არ შეიძლება. Да, ზოგადად, ხო, ჩვენთან გავრცელებული ხო ეს ძალიან ცივი ანც ტენდენცია, რომ არ ვიღებთ ხოლმე რა, საზოგადოება შეგახმო, რომ ჩვენ ქმედებებზე ხშირად არ ვიღებთ, მაგრამ ჩვენ თავზე არ შეგვიძლია პასუხისმგებლობის აღება ხშირ შემთხვევაში. ამ საზოგადოებ ეს ფონია და ძალიან ძიმე, ანუ შეგვიძლია რომ პასუხისმგებლობა სხვას გადავაკისროთ, მაგრამ ჩვენ ამას ვიშოვებთ, თითქოს ტვირთი არა და ამით უნდა იცხოვრო ხო, ნებისმიერ ის არის რომ და სისტემა თვითონ შექმნილი ისე რომ თქვენ პასუხს არ აგდებთ თქვენ საქციელზე, იმიტომ რომ აი მაგალითად ახლა COVID-ისგან თავის დაცვას არ შევეცდე ვირუსისგან, იმიტომ რომ თუ შემეკარა ვირუსი, მე კი არ გადავიხდი მკურნალობის ფულს, არამედ ვიღაც სხვა გადაიხდის. როდესაც მე ვფიქრობ, რომ ჩემი პასუხისმგებლობა კი არ არის ვიღაცების პასუხისმგებლობა, მაშინ უფრო პასუხისმგებლობად ვიქცევ. რა თქმა უნდა. ანუ თვითონ ეს სისტემა ისეა მოწყობილი, ანუ ეს სახელმწიფოებრივი სტრუქტურა ადამიანებს უბიძგებს უპასუხისმგებლობისკენ. და ამიტომ ეს რეალურად თავისუფლებაც აღარ არის უკვე. ეს არის ვითარება, როდესაც ადამიანები ან თავგასულობაც, ალბათ სწორი ტერმინია, რაღაც თავხედი შესაბამება. თავხედობა. ხო. აა, თავხედობაც არის, რაღაც სხვა ტერმინი უნდა რა. როცა ადამიანები იქცევიან ისე, ნუ მე რა მოხდა, კაცო, ამას გავაკეთე, ამას დავამტრე მე. შეთავაზეს, ეს არის თავისუფლების როგორც იდეის და კონცეფციის დისკრედიტაცია. მე ამის თქვა მინდა, ანუ ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ თავისუფალი ვარ და რასაც მინდა იმას ვიზამ და ამ შემთხვევაში ჩადიან ისეთ რამეს, რაც არის სრული უპასუხისმგებლობა, ეს ადამიანები ხშირად გონიან, რომ მიზან მიმართულად ამით დისკრედიტაციას უწევენ. მე რა ის თქვენი თავისუფლება ხო ხედავთ, რატო არის მნიშვნელოვანი შეზღუდვა? მე რა ჩვენებს. აი პრივატიზაციას იგივე იყო და პარალელიც რო გავაკეთე, აი 90 აი ხო კარგი რაღაცაა და მნიშვნელოვანი, მაგრამ 90-იან წლებში რა ფორმი და როგორც განხორციელდა პრივატიზაცია, მე გახდა სალანძღავი სიტყვა რა, რომ აი გამყიდველები ხართ, ცუდები ხართ, რაღაც აი ესეთი ტერმინები არა, და კონცეფცია კარგი ხო, ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება კარგი თემის დისკრედიტაცია თუ მისი არასწორი ინტერპრეტაცია მოხდა უკვე. ეგეც არის და მეორე 90-იან წლებში არა მარტო საქართველოს, ზოგადად ყოფილ საბჭოთა კავშირში პრივატიზაციის შედეგი, ანუ მიზანი, ანუ ის რომ სახელმწიფო ქონების პრივატიზაცია მოხდა, იმას არ მოყვა ესეთი შედეგი, რომელიც ცხადი გახდა, რა კარგია პრივატიზაცია. ცოტა გვიან არის ხო, მაინც გრძელვადიანი. აი ურბანულ მიწებზე იყო მაშინ ძალიან კარგი პრივატიზაციის შემდეგ, როგორ ავარდა ფასები და როგორ ასე ვთქვათ აღმავლობა იყო იმ მიწებზე, რომ საქმე ის არის, რომ ზუსტად ამიტომ მომწოს მე ის გახდი მესაკუთრის გეგმა, რომ ეს უნდა მოხდეს არა ერთჯერადი და ეს პერმანენტულად უნდა პერმანენტული სამკანთ არ გადავაიქცე, ადამიანებმა ადაპტაცია მოახდინონ და ამ შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ 90%-ზე მეტი ამ პროცესს გამოერგება, ალღოს აუგებს და ისარგებლებს. ხო, მე მაინც ესე მგონია რომ ხო ადამიანის საკუთარ კეთილდღეობას რო ეხება საქმე, მაინც გონია რომ ში შემთხვევაში ადამიანები უფრო რაციონალურები ხდებიან, როცა თავის კეთილდღეობას ეკ თან საინტერესო არის, ეხა ჩვენ რა პრობლემებზეც ეხა საუბრობთ, ჩემი აზრით უფრო წამოიწევს შემდგომში წინ, როდესაც ეს რაღაცა პირველად იმოთხოვნილებების თემა იქნება დაგმაყოფილებული მასლოუს პირამიდას. აი პირველ აი დღეს სიღარიბის დონე რომ აღალია, ადამიანების ფიქრი მარტო ძირითადად გადართულია იმაზე, დღეს რა ჭამოს, ხვალ რა ჭამოს, თავი როგორ გაიტანოს. და ეს თუ დაგმაყოფილებული იქნება, მე მგონი სხვა რაღაცეებზე ფიქრსაც. არის დაგმაყოფილება ხა, მაშინ შეხედე ეგეთ რამეს, რომ არსებობს რაღაცა ტიპის მართლობის ფორმა, რომელიც დგას სწორედ მაგაზე, რომ ადამიანებს არ კონდეთ საშუალება რომ კონცენტრირდნენ მეორე საფეხურის და მესამე თუ როგორც არის რა, და უწევდეთ სწორედ მაგაზე ფიქრი, რაც ნიშნავს რომ ქვეყანა არ იყოს თავისუფალი, არ იყოს თავისუფალი ეკონომიკა, არ განვითარდეს, არ გაძლიერდეს, ფული არ იშოვოს ხალხმა, განათლებაში არ ჩაიდოს, ეს ფული არ მოვიდნენ გონზე და მე არ აიჩიოს სხვანაირი ხელისუფლებები. აი ეს არის ჩვეულებრივი, არა რაღაცა შეთქმულების თეორიას რომელსაც სამზარეულოში უნდა ლაპარაკობდე, არამედ რეალურად ქართული სახელმწიფო ამაზე დგას სამწუხაროდ. მარტივია მართვა ხო ესეთი ადამიანები? ხო, მოწუებაც თვითონ გააზრებს. მოდი ახლა ნახოთ არჩევნებში ხმარ ამდენლა რა იდება და ხო, თავის თავად ეს დოლარის კურსზე გადავიდა. ლარად კი არა, რაში იცვლება შენი ხმა? აი აქ მარტო იმაზე არ არის ლარი და 50 ლარია ეს თუ 77 ლარია, თავის თავად სოციალურ რაღაცა ორდღიანი პრობლემის მოგვარებაში იცვლება. ან მარტო ლუდის არაკის კიდოში ამოგაგდებს სოციალურად დაუცველების სიიდან. გესმის? თუ ხმას არ მომცემ, შენ აღარ გექნება სოციალურად დაუცველი სტატუსი.
ანუ დიდრად ჩაქთვლი სახელმწიფო თუ ხმას არ მოსწრებს უცნაურია ხო ჩაქთვლი შემოსავლიანად ეგ ძალიან სერიოზული პრობლემაა როცა სიმდიდრე სირცხვილად ითვლება გარკვეულ კატეგორიაში თუ მდიდარი ხარ ესე იგი არაკეთილს ინიცირებს აი ეკონომიკურ მითებშიც გვიწერია მაგრამ სიმდიდრე ცოდვაა ესეთი ისიც არის გასწავლიან ამ დროს სიმდიდრე კი არ არის ცოდვა ეს კარგად უნდა გვესმოდეს ჩვენ და მე ახსნათ და თქვათ ხშირად ცოდვა სიმდიდრე კი არ არის ცოდვა არის ის გზა რომლითაც ეს სიმდიდრე მოიპოვე ან არ არის ხო გააჩნია რა გზით მიხვედი შენ იმისთვის თუ შენ ამას ახერხებ მოტყუების დაღლითობის დაყაჭაღების ან არაპატიოსანი კანონის რეკეტით კანონის მიღების გზით ანუ რაღაცა იარაღის გამოყენებით და კანონი ყველაზე საშიში იარაღია იმიტომ რომ მე იმას კიდე ბევრი სხვა იარაღი უდგას ბერჩი. თუ შენ არასწორი ანუ არასამართლიანი კანონის მიღების გზით ახერხებ ამას, მაშინ რა თქმა უნდა სიმდიდრე არაკეთილს ინიცირებს. მაგრამ თუ შენ კაცო ერთი ნივთი გაცვალე რაღაცაში, მე ის სხვა რაღაცაში და ასე შემდეგ გაცვლებით და არა აქვს მნიშვნელობა ეს ნივთი ფიზიკური ნივთია, შრომა თუ რა არის და შენ რაღაცა დიდ თანხაზე გახვედი, მაგალითად როგორც გავიდა ბეზოსი ზამაზარ თანხაზე, არავის არ აკუფლება თქვას, რომ ის არაკეთილს ინიცირებს. მე არ ვიცი ახლა პირადად რამე თავის ახლობლებთან რამე მიუქარავს თუ არა ბეზოსს, მაგრამ იდეაში ბეზოსის დამსახურებით მილიარდობით ადამიანის არგება. აი ზუსტად ეგ არის. ესეთი ადამიანი ხო? და მილიარდობით ადამიანიდან უროლეს უამრავი ადამიანი შეიძლება გახდეს მილიონერი მაგალითად. სწორედ მაგით. ხო, პარალელირიბად ხო და აი რამდენად მე ეს უყურებ ძალიან კარგი სანახავია და აღრთოვნებას იწვევენ ესეთი ადამიანები, რომლებიც პატიოსანი შრომით თავის თავზე რო არიან დამოკიდებული და ამ შრომით ქმნიან ღირებულებას და ეს ღირებულება რო გამოიხატება მაგალითად ფულში და მდიდრდებიან და ამ ადამიანმა ჩვენთვისაც ხო ღირებული რაღაცეები გააკეთა. მაგალითად ზუკერბერგმა შექმნა რაც Facebook-ი ანუ სვისთვის ხო გააკეთა სიმედია. იმათი სიმდიდრე არის იმის გამოხატულება ზუსტად თუ რა სიკეთე შექმნა და სხვა. ანუ ჩვენ მადლობას უხდით ჩვენი იმით რაც მოგვაწოდა მან, რაც ის რომ დღეს ჩვენ შუქი გვაქვს, ის რომ დღეს ჩვენ დაუშავთ ტელეფონი გვაქვს, ინტერნეტი გვაქვს. ეს ხო მათი დამსახურება, ერთეული ადამიანები. ასეთი ერთეული ადამიანები და არა კოლექტივი, ხო? ანუ ერთეული ადამიანები და რატომ უნდა გძულდეს ესეთი ადამიანები? მაინც დგას. მე ვფიქრობ, რომ მაინც დგას ეს ზუსტად საბჭოთა კავშირის ნარატივზე. მაინც დგას იმასთან. საბჭოთა კავშირზე არ არის ეგ. ამერიკაშიც კარგად ძულს დიდრები ნუგეშინია შენ. მაგრამ არა, შეიძლება აქ საუბარი არის იქ სიღარიბის ის მასშტაბი არ არის იქ. ანუ იქ მაინც არ არის სახელმწიფოსთან შეკრული ქმედებები, რაც შენ თქვი. საქართველოში უბრალოდ სახელმწიფოს და შეკრას არ ვამბობთ ახლა ამჯერად იგულისხმება. გამდიდრების მთავარი გზა საქართველოში ეგ არის თუ მაგას ვიცით. მიაჩნია რომ სიმდიდრე არის ცოდვა და ამ დროს სიმდიდრე არის იმის გამოხატვა ცოდვას ქრისტიანული ასე ვთქვათ მაგას ამბობ რომ სიმდიდრე ცოდვა არც ეგ ცოდვა არ არის ხო მაგას თუ ამბობ არ ვიცი მაგრამ საქართველოში თქო თუ შენ იგულისხმებ რომ სიმდიდრე არაკეთილს ინდივიდი გზით დაგროვებული მაშინ არის ცოდვა კი მაგრამ თუ შენ ეს კეთილ ანუ ფებისთვის სამსახური შრომით თუ გაკლაშო შრომით თან მილიარდობით ადამიანს თუ მოემსახურე და ესე დააგროვე ცოდვა მაშინ რატო არის ცოდვა კი არა კაი სამსახურია კარგი არის უბრალოდ მე რას ვამბობდი შეიძლება ამერიკაში სხვა საბაბი კონდეს ვიღაცას რომ არ მოწოს დიდარი უბრალოდ ჩვენ რაც წერავთ კი შენ კანონის მიღების ნაწილიც ჩვენ სულ ამაზე არის თქონია განსხვავებული აზრები უბრალოდ საქართველოში ლეგიტიმური გზები არის თითქოს რაღაცა გაბლარული არ ჩანს ადამიანი როგორ მდიდრდება და უმრავლეს შემთხვევაში ჩება აზრი რომ მან ვიღაცასთან რაღაცა იჩალიჩა ხელისუფლების ვიღაცა არის ისის კრიშავს ესმის ანუ ეს ამან გამოიწვია საქართველოში მდიდრებისადმი ცუდი დამოკიდებულება ხდება ყველას ხო მან ეგ არის სინამდვილეში ყველა იმ ადამიანის გვერდით დგავარ ვინც ზუსტად არაკეთილს ინდივიდი გზებით დააგროვა სიმდიდრე ქრონისტების ჩათვლით ისინი მართლა უნდა მივეჩინოთ არაკეთილს ინდივიდი ადამიანებად თუმცა როგორ უნდა მოხდეს ამის გამოსწორება სამართლებრივი მექანიზმებით ეს უკვე ცალკე საკითხია და ძალიან დიდი პრობლემაა კი ბატონო სამართლიანი თავისუფალი დემოკრატიული ამ შემთხვევაში ქვეყნის აშენება გვაძლევს საშუალებას რომ უმრავლესი
ქმედებები იყოს გამჭვირვალე და კითხვის გაჩენის დროს პასუხების მიღების შანსი გეზრდებოდეს. ეს არის თუ გეჭვი, რომ ეს ადამიანი არასამართლიანად გამდიდრდა, უნდა იყოს შანსი, რომ მიიღო პასუხი. სამართლებრივი გზებით უნდა არსებობდეს ხოლმე. კარგი, საინტერესო რამე შევეხეთ, საკმაოდ მნიშვნელოვან თემას. კარგად გავშალეთ ეს ერთი კონკრეტული მონაკვეთი და მათ შორის მაგალითებს მოვიყვანეთ. ჩემს მნიშვნელოვანი რაც შეჯამების სახით რო ვთქვა, ზუსტად არის სახელმწიფოს ასე ვთქვათ შეფარვითი, ასე ვთქვათ მცდელობა ადამიანის საკუთრების ხელყოფისა, რასაც ჩვენ ვადევნებთ ხოლმე თვალყურს და ეს ყველაფერი არის საკმაოდ რთული ზოგადად აღსაქმელი, იმიტომ რომ არსებობს ასე ვთქვათ როგორც ეს ხილული გადასახადები, ისე არახილული გადასახადები, რასაც ჩვენ მუდმივად ვიხდით. ხილული მათ შორის რაც არის მოცემული აქციის დასაშვები, არახილული შეიძლება იყოს ინფლაცია, რომლითაც ღატაკდებით ასე ვთქვათ ყოველდღიურად. მეორე ყველაზე დიდი სამწუხარო არის ის, რომ აი აქაც არის აღნიშნული, რამდენად ეფექტიანად ხარჯება ის ფული, რა ფულიც რეალურად ჩვენ შეგობს ასე ვთქვათ ბიუჯეტში და ამაზე ჩემი პასუხი ამ ქვეყნის მოდელზე საერთოდ საქართველოა ცალსახად უარყოფითია, იმიტომ რომ ანუ ისეთი პროგრამები და ისეთი პროექტებია, ხო, რაც არახელ პანდემიის დროს პანდემიამდელ პერიოდშიც იყო, რომ არ შეიძლება უბრალოდ ეს მოგწონდეს რაციონალურად მოაზროვნე ადამიანს, რომელსაც გადარდებს შენი გადახდილი გადასახადი რამდენად სწორად იხარჯა. სამწუხაროდ საქართველოში და მათ შორის სოფლიოს ბევრ ქვეყანაშიც ეგრეა და ნუ იარაღის ლეგალიზაციაც რასაკურველი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი იყო აქაც. აი საინტერესო რა არის, ჩვენ საუბრობდით იმაზეც, რომ არსებობს მაგალითად პოლიცია, ხო, რომელიც გეუბნება, რომ შენ იარაღი არ ქონდეს, მაგრამ მე დაგიცა, მაგრამ სად იყო ამ შემთხვევაში პოლიცია? მიუხედავად იმისა, რომ ფიქრობდა ჯონათანი სადარო, ხო, ან ბოლო ნაწილში ზუსტად ეგ გაიფიქრეს, არ მივიდა, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ის კარგი პოლიციელი ამის წარმოდგენილი. ხო. არადა ხო ჯონათანი მას ფულს უხდის, ხო, გადასახა ხელფასო თავის გადასახადებით, რომ დაიცვას, მაგრამ ჯონათანი ვერ დაიცვა ვერავინდა ის შრომით, რაც ნაშრომი ქონდა, ის ის წაართვის და ისევ თავიდან უნდა იშრომოს. როგორც ჰოლივუდის კინოებში პოლიცია ხო მაშინ როდის ყველაფერი, ხო, ყველაფერი ოთავდება, ბოლოს მოდიან იარაღებით და ასე. ყვილად არ არის მაგ ფილმებში, მაგრამ რეალობა არის ასე. აი ეს რაც იყო განხილულა, ჩვენ რაც განვიხილეთ, რომ შევაჯამოთ, მე ესემ წამს და ყოველ სამას ვამბობდი და ეს არის სწორი ჩემი აზრით, რომ მეტი თავისუფლება უნდა ქონდეს ადამიანს, ანუ მეტი ფული უნდა მრჩებოდეს მე, მეტად მე უნდა მივიღებდე გადაწყვეტილებას და მეტად მე უნდა ვიყო, მეტად კი არა, საერთოდ მე უნდა ვიყო ჩემ ქმედებებზე პასუხისგებლო. ანუ თლიანად მე უნდა დამეკისროს ეს პასუხისგებლობა, მათ შორის ჩემ ქონებას როგორ გამკარგავ იმაზე პასუხისგებლობა და მათ შორის იმაზე ჩემ თავს როგორ დავიცავ. აი ეს გონია აზრი მაინც საბოლოო ჯამში და შეჯამება ამ ყველაფრის, რომ მეტად ინდივიდუალურად ერთი ადამიანი უნდა წყვეტეს თავის თავისთვის რა არის კარგი და რა არის ცუდი, ვიდრე რაღაცა ძალადობრივი ასე ვთქვათ მოძალადე თავრობა, რომელიც თითქოს ერთ შეხედვით სიკეთეს გიკეთებს. ამ საბოლოო ჯამში ჩემთვის ეს იყო შეჯამება. აი ამ შენ აღარ ვაპირებდი ამის საკითხოს, მაგრამ ახლა წავიკითხო, იმიტომ რომ ზუსტად შენ აგრძელებს. ლუდვიგ ერჰარდი მიხსენებია და შენს არ ამგონია რომ გაგონილი არ ქონდეს მის სახე. არც ერთ სახელმწიფოს, თვითონ ხო სახელმწიფო მოხელე იყო მინისტრიო, არც ერთ სახელმწიფოს არ შეუძლია მეტი კაპიტალის გამოტანა ისე, რომ თავის მოქალაქებიდან შემოვლითი გზებით არ ამოიღოს გადასახადები. ზუსტად იმას ამბობ, აი რაც შენ თქვი, ზუსტად მაგას გულისხმობს, რომ ნებისმიერი სიკეთე, რასაც ჩვენ ველოდებით თვითონ სახელმწიფოსგან, ეს სხვებისგან ამოღებული გადასახადების სახით ამოღებული ის არის და ერთი მნიშვნელოვანი რამ არის კიდე, რაზეც ხშირად არ ფიქრობენ. სინამდვილეში ჩვენ, როდესაც სახელმწიფოს ვთხოვთ რაღაცა დახმარებას, ჩვენ რეალურად ვითხოვთ პრივილეგიას სხვა ადამიანებთან შედარებით. თუ ყველა ადამიანი მიიღებს პრივილეგიას, მაშინ პრივილეგია აღარ არის, ყველა თანაბარ ვითარებაში ვარ. გამოდის, რომ თუ ჩვენ ვითხოვთ პრივილეგიას, გამოდის, რომ ჩვენ ვითხოვთ სხვა ადამიანების დაჩაგვას. ეს ამას თუ მივხვდებით, მე შეიძლება შეგწყვეს კიდე. ნოდარ, საქართველოში იმას ვერ ხვდებია, რომ გადასახადს იხდიან. ეგ არის, ან საქართველოში გადასახადის გადახდა გონიათ მე შევესწარი უნივერსიტეტში. შემიძლია სახელი თქვა ბათუმში. სახელმწიფო უნივერსიტეტში იყო კონფერენცია გადასახადებთან დაკავშირებით და უკან მიზის ლექტორი და ამბობს ესეთი რაღაცას, რომ რას ქვია გადასახადებს არ ვიხდითო, იმას რა ქვია კომუნალურებს ხო ვიხდითო. კომუნალური არის გადასახადები, ჩვენ ეგ საკითხი გავარჩიე. ესეც კი, ანუ ამის საკითხმაც არ არის და ნუ არის შედარებით ცოტა რაციონალურად მოაზროვნე შედარებით, რომლებიც ამბობენ, რომ გადასახადი არის აი საშემოსავლო რო იჭრება, აი 20%-ი გადა ის დანარჩენი მაგალითად ინფლაცია რო გადასახადია, დეგეს რო იხდის, აქციის რო იხდის მაგალითად თამბაქოზე ან ალკოჰოლზე,
საწოვზე თუნდაც, აი, საწოვი ხო ყველას გვეხება, საერთოდ ვისაც ყავს მანქანა, ვისაც არ ყავს მანქანა, საერთოდ ყველას გვეხება. ვისაც ყავს პირდაპირ უზური წამლებიც, მაგრამ აი საწოვზე ნახე საინტერესო რა არის, ვისაც ყავს ხო პირდაპირ უზურდება საწოვის გადა. მაგრამ მე არ ყავს მაგალითად, მაგრამ მაღაზიაში რო შევდივარ ხო ზურდება. ის მაღაზია ხო დისტრიბუციაა, რომ ვიღაცა ხო საჭესთან ძლება და მიოქს ის მანქანის. იმ დროს საინტერესო რა მეკითხრა? თავიდან მე მეგონა გადასახადს და გადასახდელს. გურევდნენ ერთმანეთში მათ საქართველოში. მე თარგმნე ლიტვური ეკონომიკის სახელმძღვანელო, არ ვიცი იცი თუ არა ამ წიგნის შესახებ და თარგმნე, ნუ ინგლისური და თარგმნე რა თქმა უნდა ლიტვური არ ვიცი, მაგრამ იმ სახელმძღვანელოში პირდაპირ ეწერა ესეთი რაღაცა. ადამიანებს ეშლებათო ერთმანეთშიო გადასახდელი. თურმე იქაც იგივე პრობლემა ყოფილა რა, დენის და გაზის გადასახდელი რაც გაქვს. ანუ ეგება საბჭოთა კავშირის ამბავია, ეგეც გავლენა რაღაცა მაშინა მოვლენა. არ არის გამორიცხული, თუმცა დარწმუნებული არც მაგაში. იმიტომ რომ ეკონომიკაზე ხო არაფერსად ნორმალურს არ გვეუბნებოდნენ მაშინ ზოგადად როგორც გვეუბნებოდნენ. მაშინ ეკონომიკა იყო ფაქტურად ეკონომიკურ კალკულაციას ასწავლიდნენ. ბუღალტერიაში ხო რაღაცა. ხო, ჩემ მეგობარს ხონდა საკმაოდ საინტერესო ინიციატივა, აი ხალხს რო გავაგებინოთ, რო გადასახა წიხდიან, მაგრამ ერთ მას მიკრო დონეზე დასაქმებულებისთვის ხონდა ესეთი რაღაცა, რომ რა ვქნა თუ ისე, რომ ყოველთვიურად ჩვენ ხო გვერიცხება ხელფასს ყოველთვიურად, მაგრამ ამერიკული მოდელი შევთავაზოთ, ხო? არა, ნახე როგორ თქვა, ხო გვერიცხება ხელფასს, მაგრამ ხელფასს როგორ გვერიცხება? ჩამოჭრილია ეს 22%, ხო? არ ჩამოვაჭრა თუ ადამიანებს 22%-იო, დაურიცხო თუ მაგალითად 1000 ლარს თუ ვიხდი და მაგალითად 1050 ლარი ჩამერიცხოს და არა, 1250 ლარი ჩამერიცხოს, მაგრამ ცოტა ხანში დამაკლდეს და იქ დაეწეროს, რომ შეეს 250 ლარი პირობითად წავი და გადასახა. იქლებ ესე მაინც გავაგებინოთ, შეიძლება ერთ-ერთი პური არაში ამერიკული თამაგიტოთი, ანუ იქ ჯერ კიდევ არის ეს ამერიკაში არის და მე ოჯახები რო შეხედან ხოლმე ჩვენ ამოთხოვენ და ბუღალტერიას ვაწარმოებენ თვის განმავლობაში გადასახადები და გადასახადების ანგარიშს წარადგენ და მე იხდი შენ თვითონმა გადაიხადო შენ თვითონმა გააკეთო ის საგადახდო დავალება რომ იგრძნო რომ ის ფული შეიძლება გარ აი მაგას ჩვენ თარაზად ყველა ბუღალტერია არა მაგის ადმინისტრირება იდეაში ცოტა რთული შეიძლება არის, მაგრამ არ არის შეუძლებელი დღეს. აი ეს თანხა უნდა იყოს ხეში, როგორც იცი, ვიზუალიზაცია, მხოლოდ ვიზუალიზაცია. ხო, აი მარტო ვიზუალიზაცია. ჩაგერიცხება 1250, რაც იმას ნიშნავს, რომ შენ 250 იმ წამსაც როგორც კი ჩაგერიცხება, ვერ გამოიყენებ, ანუ გამორიცხულია იმ თანხის გამოყენება და რაღაცა დროის შემდეგ ეგრევე პირველი SMS-ი, კარგი SMS-ის მე ხელფასი ჩაგერიცხა და როგი ხარია? პირველივე SMS-ის მე მეორე უნდა იყოს ძალიან სევდიანი, რომ თქვენ სახელმწიფომ ჩამოგაჭრათ. აი, კარგია, ეგეც კარგი. ხო, ეგეც რა თქმა უნდა. როგორ ნაყიზე მოუჭამო შვილს. ხო, რა მეჭერია. მე ხო დაიწყებენ ჩხუბს, რომ მოიცა კაცო. რანაირად ჩამომაჭრა, მაგრამ აქამდე ვაჭრებდნენ, მაგას არ ხდებოდა. დათვლას ჩვენ არ მოვთხოვენ. დათვლას დაიწყებენ იმის, რომ 1000 ლარი რო აქვს ხელფასი ადამიანს 12 თვის განმავლობაში ის 250-250 ლარი თუ რამდენიც უწევს სახელმწიფო. მხოლოდ საშემოსავლოს რა სახით წართვა წლის ბოლოს ამდენი გამოუვიდა. შეიძლება კაი დაიყიდო, რაღაცა იყიდო. მაგას ერთად მე უკვე ხარის მოთხოვე. მე ხოინ აუცილებლად უკეთეს პოლიციას, უკეთეს სასამართლოს, უკეთეს ადმინის შემიფული, ხო. ვინმე გაატაროს ეს ფორმა? აწყობს მე სახელმწიფო. ცხადი არა, არა, მაგ მივდივარ, ცხადი არა. ეგ ჩაკეტილი ცხადი. მოკლედ, ეში მაგ შემთხვევაში ერთ რაღაცეში ნიკოლაზე მე და რასაც ვფიქრობ რა, რომ ერთ-ორ თვეში შეიძლება ხალხი დონეზე გაბრაზდნენ. ხო რა. მართლა აჯანყება დაიწყონ რა და მართლა. და რეიტინგი დაუვარდეს მაგრამ. არა, მანდ არის, მანდ რეიტინგს და გადატრევებას დააბრაზე რა. შეიძლება რეალურად ომზე გადავიდეს ხალხი. ამ ხარისხის სისტემა და ამ ხარისხის ასე ვთქვათ სახელმწიფოს აუცილებლად აუჯანყდებიან, მაგრამ ეგ გადაწყვეტილება ნიშნავს საკუთარი თავისუფლების გამოწვევის დაყენებას პოლიტიკური ჯგუფების. ხო, რამდენად კარგად მუშაობ? ანუ შენ, ხო, შენ პირიქით შეგიძლია თქვა, რომ კი, მიხდით მე თქვენ ამ ფულს, რა თქმა უნდა, აქამდე გიმალავდნენ, რომ ასე, იმიტომ რომ ცუდად გიკეთებდნენ მაგ ფულად რაღაცას და მე მაგრად გიკეთებ პირობით. მოკლედ, ფიქრობ, რომ დღევანდელი დღე ესეთი საინტერესო და კარგი. აი, რეალურად მაგის წარმოდგენა ესე მინდა რა. წარმოიდგინე, რომ ეხლა ეგეთ რაღაცა ხდება, რომ ვიღაცა გართმევს 250 ლარს ფრეში რა. არ იცი ვინ არის, არ იცი ორ გართმევს, მაგრამ გართმევს. კაი, იგი მაგის შესახებ რა. ხო. ეგეთი სუპერნატურალური შემთხვევა რო არის, წარმოიდგინე, რეალურად დაინახოს ყველა ადამიანი რა იქნება. იდეაში არ ციციან ადამიანებთან. თავარი, ხო. ვიღაცა გართმევს 250. ხო, და მე გაიგო რომ ის არის, ხო, რა რასიზო. ხო. გაგლეჯავ შუაზე. თავარი არის, რომ რეალურად ადამიანებმა საერთოდ აი მაგალითად მე მიმიღია ადამიანის სამსახურში ხელშეკრულებაზე მოუწერია ხელი, ანუ რაღაცა შევთანხმებულვარ.
და მე ვუკითხავს რა ქო რაღაც შეცდომარიო, იმიტომ რომ ეს ზუსტად იმიანა ეწერა, რა და ეს რამე სიურპრიზიაო, მკითხა, ანუ რომ შეუთავთ 1000 ლარი გეკნება მეთქი და ხელშეკრულებას HR-მა რომ მოაწერი 1250 ლარიანზე თუ რაღაც რამდენიც იყო, ხო? გეთქვა თუ სიურპრიზი მიკეთებდიო ჩოქვა და 1000 ლარზე ვიმაყარაკეთო. ანუ მე 2500 ვუბნებოდი. ეგ არის ალბათ ის რაც იდეაში არც იციან ადამიანებმა რომ 1000 ლარის შემთხვევაში აქვთ 1250 ლარი ხელში. კიდე მაგას ისწებადება რომ მაღაზიაში შედიხარ და ყველაფერი რო 40% პროზურია რო შეიძლება საჭირო რომ თქო ანუ რეალური სყიდულობით უნდა იყოს. არც ბიზნეს არ უნდა ეხა დიდი ფასი რომ დაადოს რეალურად და აქვენ არ მინდა რომ დიდი ფასი დავადოთ, მაგრამ მაგდეგეს გამო გვიწევს რომ დავადოთ. კი, იგივე აი მაგალითად საწოვზე რომელზეც ვლაპარაკობდეთ. საწოვის ფასი, საწოვის ფასში რო ეწეროს, აი ჩვეულებრივად რო ეწეროს რაღაცა მე აქციზის ეს არის, ამისი ეს არის, ამისი ეს არის. და სხვანაირად რომ მივაწოდოთ ხალხს ეგ ინფორმაცია, რომ აი ხალხო პირობითად თქვენ რო საწავის გამოყენების უფლება მიიღოთ, ამისთვის საწავის მოხარით დამატებით იხდით პირობითად 80 თეთრს, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ როგორ არის. ეს აქციის გადასახადი ხო გაორმაგდა. ანუ გაორმაგდა ხო უფრო მეტია, ანუ ამას ხო ემატება საწავის ღირებულებას და დღეგე ხო ფიქსირებული 18%, ანუ ამ 40 თეთრის 18% დამატებით უფრო მეტი გამოდის რა და ეხლა ეს აქციზი რო საერთოდ არ ქონდეს ჩემი გახლავთ 40-50 არის გადასახადი იმაში ბენზინის ფასში ლარამდე ხო და 60 თეთრი მაინც შეიძლება ჭკვიანურად რა ვიცი მე ვფიქრობ რომ 2 ლარი ემინება და 3 ლარის ნაცვლად და დაახლოებით ეგ უნდა დათვლოთ დაახლოებით სასაზღვრო ეს სინამდვილეში იქ ვისოლიცი ნამეკი არა პროტესტი გასაკეთებელი სახელმწიფო და აი ისევ არასწორი ასე ვთქვათ ის გქრა არასწორი მიმართულება თუმცა შეიძლება ვისოლისისა უკვე უფრო ქრონისტია აგვარია ფაგაზე ვიდრე რეალური ბიზნესმენი და სახელმწიფოში დახმარება. ასო ფაგაზე ის არ არის კომიკოსი, მაგრამ სხვა სხვა ფაგაზეა და რა ქვია ამას, მეგონი მაგასაც ექვია. ასა. ხო, კარალიშული რამიშულობა აქვს, ხო? შეიძლება, შეიძლება სხვა რამეში არის შესაძლებელი მაგასთან, მაგრამ საწავის ფასი ნაღდა და რა. ხო, აქცენტი ისევ არის სწორი. თქვენ გინახავთ სადმე რო წლების განმავლობაში ეროვნულ ბანკთან აქცია ჩატარებული. ერთი გერჩმა გააკეთა ეგ ერთი რახვიაში მოაში. ხო, კი. ხალხი შეკრებილა და წამ დავირაზმოთ ეროვნული ბანკი ყოველდღურად გვაღატაკებს. აი ესეც მაგდენი რო გაიგოს ხალხმა ეროვნული ბანკი არის პირველი ეგში. გადასაწყვეტი. იმიტომ რომ ეროვნული ბანკი რადგან სიტუაცია შეთანხმებაში აწერია ეროვნული, ადამიანებს მაინც გონიათ რომ ის ვიცავს. მართლა, ანუ გვიცავს მყარვალი კერძო ბანკებისგან. ლარს ის იცავს. ეს მის, ანუ როგორც იყიდება რა, როგორც იყიდება, ისე ვყიდულობთ. ანუ ყველა ერთი, ანუ დღეს თავრობასთან ერთად ყველაზე მავნებელი არის ეგ ინსტი, ყველაზე მავნებელი. ყოველდღიურად გაღატაკებს რა, ანუ ფაქტიურად გეუბნება, რომ ჩვენ ამ თვეშიც ამდენით გაგაღატაკეთ. ამდენით გაგაღატაკეთ. საშუალოდ ამდენით გაგაღატაკეთ. ის ასეა. ჩვენ შეგვიძლია მივხვდეთ თუნდაც იმით, რომ ბოლო ნახევარი წელია რეალურად ვალუტის კურსის ფარდა არის შეჩერებული. ინფლაცია ჯერ არ შეჩერდა, იმიტომ რომ იმას ინერციის მომენტი მეტი აქვს და ცოტა გვიან ამოხრუჭებს, მაგრამ ვინ გააკეთა ეს რატო მოხდა? შემთხვევით არის, ვიტო? არა მგონი. ხო, მიიღო ეროვნულმა ბანკმა ის ზომები, რომ ეს შეეჩერებინა, იმიტომ რომ მაშინ ინფლაცია კიდევ უფრო ძალიან გაიქცეოდა. ხო, მაგრამ პირიქით რომ გააკეთა, ეხა წარმოიდგინე. დეფლაციას არ გააკეთებენ, იმიტომ რომ მაშინ არ გააკეთო ხალხი როგორ არის. აი, ეგეც განისა. დოლარში ერთ-ერთი წელს როდის მაგალითად ლარი. თავის პროდაქტს შეძლებელი. ხო, უბრალოდ ანუ ამათი რაც ვერ გავიგე არის ლარიზაციას უწოდებენ. ანუ ლარიზაცია არის პოლიტიკა, რომ ბევრი ლარი გამოვიდეს ეკონომიკაში და ნაკლები დოლარი და ამ დოლარის გამოსვლას ეკონომიკაში ზღუდავენ. რამდენადაც ზღუდავენ, იმდენად ნაკლები დოლარი ან კურსი როგორ გქენა თანაფარდობაა ხო ლარის მასა დოლარის მასა ბევრი ლარის მასა ცოტა დოლარის მასა ის ლარის მასა დოლარის მასა საწובה თუ არა მაღაზია ლაპარაკი რეალურად ეგენი ცდილობენ ლარის გამოყენების სივრცე გაზარდოთ ის რომ ამერიკის დოლარის ინფლაცია ამერიკული დოლარის ინფლაცია იმდენი არ არის რამდენიც ემისია გაგეთდა აი დამსახურება არა იმიტომ რომ დაუშვა დოლარს რაღაც განსაკუთრებულ ჯადოსნურთვისებაა არამედ მისი არეალი იზრდება ანუ დღევანდელ სიტუაციაში უკვე დოლარს ისეთი ხალხი წყიდულობს, რომელიც აქამდე არ ყიდულობდა, იმიტომ რომ ყველაზე მეტად მაგას ენდობა და აღაჭერდა. აქ ვერ მივიღეთ ამას ამ ფან ლარიზაციით ვერ მივიღეთ შედეგი, იმიტომ რომ ახლა
კრედიტების დეპოზიტების ისრო ნახოთ და ადამიანთა უმეტესობა ამას რომ ლარი ამჭირდება და დეპოზიტს ვინახავ დოლარში მაგალითად. სხვილი ტრანზაქციები რატო ხდება მაგალითად დოლარში? ან დობა არ არის და წარმოგიდგენთ ეს ლარიზაცია რა არის? ისიც რომ შენ არენდობი ლარს, მაგრამ მე ხა ძალი ჩეკტენი რა ბოლში ამ სიტყვაზე ძალით მინდა რომ ანუ არა თან ის არის რომ ლარზე გავლენა აქვს სახელმწიფოს ანუ მაგალითად იგივე სესხლის თვალსაზრისით ხო ლარზე ანუ შენ იძულებულს ხდი ანუ ლარში აიღო სესხლი რაღაცა რაოდენობას ქვევით და მე ამ ლარს ასაც უნდა იმას უშვებიან და შესაბამისად ჩვენს კრედიტსაც ის ემართება 15% შეიძლება ის ამ დროს ლარში ლარიზაცია თავისთავად მინდის პროცესი, თუ კი შენ ახერხებ ლარს სტაბილურ ვალუტად. ლარი კაი ვერ ვახცევთ ამას ხლები. ვერ ვახცევთ კი რა ამ შემთხვევაში საჭიროა ცოტა გონივრულად მოიქცე თვითონ ლარის ემისიასთან და თელი სიგიჟია ხალხო. აი ამდენი წელია მუდმივად საგარეო ფაქტორებს ვაბრალებთ, რომ აი თურქეთის გავლენა, თურქეთის გავლენა ეხლა არ არის? კატასტროფა ხდება იქ. იმათი ეროვნული ბანკი ცენტრალური ხო საერთოდ საშინაო საქმეს არა. თურქეთის გავლენა რატო არის? მე რა იყო რუსეთმაო მაგალითადო ფრენები რო აკრძალაო მოლოდინებში გარდა ანალიზი შეიძლება აი კონკრეტული ციფრი მითხრან რამდენი პროცენტი იყო მოლოდინების ლარის გაუფასურებაში? აი სიგიჟე არ არსებული პოლიტიკური ის არის, message box-ია რა. ჩვენ ახლა ძალიან შორს დავალ, ერთი რამე ფაქტია, ლარის მასა და არსებული ყველა საქონელი მათ შორის დოლართან მიმართებაში, რა დამოკიდებულებაც არის ამათ შორის, ეს ადგენს ლარის ღირებულებას. და როგორი შუალედური პროცესებიც არ უნდა გაუკეთო იქ ფინანსური რაღაცები, დერივატივები და რაღაცები როგორც არ უნდა გამოიყენო, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ეს უბრალოდ დროში წელავს პროცესს და არაკი ამერიკის დოლარის ერთ-ერთი მიზეზი რო არ გაფუჭდა, ეგეც არის, იმიტომ რომ იქაც 6 ტრილიონი ემისია გააკეთეს. იმიტომ რომ ფინანსური მეებში გადავიდა, რაღაც ფინანსურ სექტორებში წავიდა და არ მოხდა მისი ასე ვთქვათ პირდაპირ დაბანდება საქონელზე დაწოლა. ამიტომ არ მოხდა ინფლაცია, მაგრამ ეხლა უკვე აი ინფორმაცია რომ იქაც სერიოზული ინფლაცია 6-12%-ია და სხვადასხვა პროცენტები. რადომ? იმიტომ რომ ის ბოლო-ბოლო იმ ფინანსური იმეებიდან ნელ-ნელა გამოდის და გადადის სასაქონლო ბაზარზე. ხო, ანუ ეროვნული ბანკი საერთოდ ან მე კობასთანაც ხონე გვენეტაძესთან კამათიც მაგაზე და ერთი მიზეზი მაინც მითხარის ხო ფულის მასა როგორ არ ახდენს გავლენას ხო გაცვლით კურზე არ ინფლაციაზე და ყველები შეიძლება კიდევ ერთხელ უნდა მოხვიდეთ ჩვენთან უკვე ლარის საკითხში. ჩვენ ხო, ჩვენ ახლა ვინც სტუმრები ყავდა იმებს ალბათ. შეიძლება თუმცა ჩვენ ხო მარტო ამ ტიქს არ გამიხილავთ რა, ამიტომ სხვა თემებზეც მოგვიწევს. და მე მივიღებთ თუ რამეს გვეწვი. სხვათაშორის, ნუ და მე კიდევ ერთხელ მინდა შენ მადლობა გითხრა იმის რომ ეს ფორმატი შედგა და აქ იმერში ამ განაცემას ვაკეთებთ ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან დიდი იმედის მომცემია იმ ადამიანებს თან ერთად ყოფნა სტუმრებს გულისხმობ, რომლებიც სამ ქვეყანაში ფიქრობენ ისე, როგორც ჩემი და შენი აზრით უკეთესია ეკონომიკისთვის და ზოგადად ქვეყნისთვის, ადამიანებისთვის მარტივად რომ ვთქვა, თუნდაც ამის დემონსტრირება არის ჩვენი მაყურებლებისთვის ძალიან კარგი სტიმული, რომ მოისმინონ დასაბუთებული, საფუძვლიანი, ზურგგამაგრებული ეს პოზიცია, რაც აქ ჟღერდება ხოლმე. მე ოპტიმისტურად ვარ გაწყობილი ამ ქვეყნის ხვალინდელი დღის მაინც, მიუხედავად იმისა, რომ ხედავ, რომ ბევრი რამე ძალიან ცუდად კეთება, მაგრამ ოპტიმისტურად იმიტომ ვარ გაწყობილი, რომ ისეთი ადამიანები არსებობენ, როგორც ჩვენ დღევანდელი სტუმარია და სხვა სტუმრების, რომლებიც არ ყოფილან, სულ ყველა ისეთი ადამიანია, საღადაზრუნებს, კარგად ხედავს მოვლენებს და თუკი საქმეში წარმატებული დასთავარია და არა ისე. ამ ქვეყანაში ადამიანების განწყობა და მოთხოვნილება იქნება, რომ ხვალ შევქნათ უკეთესი მომავალი, ხვალისთვის შევკავაშენოთ უკეთესი ქვეყანა, გამდირდეთ ყველა მიიწოვოთ უკეთესად. ამისი გონებრივი რესურსი ჩვენთან არის. იბეთ. მატერიალური რესურსიც არის, რომელიცაც დრაკონივით არის გადაფარებული სახელმწიფო. ანუ სწორი, ხო, სწორი ქმედების შემთხვევაში საქართველოს რამდენიმე წელიწადში ძალიან ნორმალური ქვეყანა შეუძლია გახდეს. კი ბატონო. ჩვენს შემდეგ ეპიზოდამდე მოესწრება თუ არა ეს არ ვიცი, მაგრამ მოკლედ მაგისკენ უნდა წავიდეთ. ესე დასრულდა დღევანდელი იმერის და ამერის ეპიზოდი. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა აუქციონში და შეიძინოთ დამბაჩა, რომელიც 150 ლარის მაღაზიაში, თუმცა 75 ლარიდან არის აუქციონზე. ესე დასრულდა დღევანდელი დღე. ნოდარ ჩინჩალაძე, ნიკა ქავთარაძე ვიყავით ტრადიციულად გადაცემის წამყვანები და სტუმრად ყავდა ნოდარ სირბილაძე, ანალიტიკოსი და ეკონომისტი. მადლობა შენ და მადლობა ყველას, ვინც გვიყურებს.
გამოიწერეთ ჩვენი გვერდი და ვიმეგობრდით ინტერნეტში, გამოგგზავნეთ კითხვები და მიიღეთ პასუხი.